საგუმშვიდობის დღეს ჩვენ საფეხურზე გვაქვს ერთი მე ვფიქრობ უმნიშვნელოვანესი თემა და პრობლემები თქვათ გასაშლელი ეს არის ჩვენი სოფლის ბედი. ბუნებრივია რომ ჩვენ ეს თემა ძალიან აქტუალურად გვინდა რომ წარმოვსახოთ, რადგანაც საერთო აზრიც არის და ჩვენც ვფიქრობ ამას რომ სოფელი თუ არ აშენდა საქართველოში ძველი გამოთქმის არ იყოს ისე ქალაქი არ აშენდება, ესე იგი ისე საქართველო არ აშენდება. ეს ასე ვთქვათ ლეიტმოტივი არის ჩვენი გადაცემის და მე მინდა მივესალმო ყველას აქ მრავლად არის წარმოდგენილი თვითონ უშუალოდ ის ადამიანები რომლებიც ასე ვთქვათ ახალ ფერმერულ მოღვაწეობას ეწევიან, რამდენადაც ვიცი, აქ არის მთავრობა, წარმოდგენილი პარლამენტი, ესე იგი ყველა ის ვინც მეტნაკლებად ღრმად არის ჩახედილი ამ პრობლემებში და ამავე დროს ვისაც აი მართლა ხელეწიფება ამ პრობლემების ასე თუ ისე მოგვარება. აი მე მინდა დავიწყოთ სწორედ ამ პრობლემების წარმოჩინებით. რა პრობლემები არსებობს სოფელში და აი მე მინდა ახალგაზრდებიდან დავიწყო სწორედ რომლებიც ასე ვთქვათ ცოცხალი თვალით უყურებენ ამ პრობლემებს და შემდეგ გადავიდეთ უკვე უფრო ხანდაზმულებზე თუ შეიძლება ასე ითქვას. მოგესალმებით, ირაკლი ტუღუში აგრარული უნივერსიტეტი. პრობლემები რა თქმა უნდა ძალიან ბევრია, ამას არ ჭირდება დიდი ანალიზი, ისედაც საზოგადოებისთვის არის ცნობილი. მე რა მინდა რომ ვთქვა ჩემი გადმოსახედიდან, რომელია თქვენი გადმოსახედი? ახალგაზრდა გადმოსახედიდან თუ შეიძლება ასე ითქვას. პრობლემები ბევრია, მაგრამ აუცილებელია ითქვას ისიც, რომ არსებობს ძირითადში ორი რგოლი, ეს არის სახელმწიფო რგოლი და კერძო სექტორი. აქ ორთავი არის წარმოდგენილი, ანუ სახელმწიფო რგოლის ქვეშ იგულისხმება სოფლის მეურნეობის სამინისტრო და აგრარული კომიტეტი, ხოლო კერძო სექტორი წარმოდგენილი არის, რა თქმა უნდა, ფერმერები და ფერმერული მეურნეობებით და აუცილებელია მჭიდრო კოორდინაცია აი ამ რგოლებს შორის. ეს გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ მივიღებთ ძლიერ ფერმერულ მეურნეობებს. მე მიმაჩნია რომ ჯობია სახელმწიფოს ყავდეს ცოტა, მაგრამ ძლიერი ფერმერები, ვიდრე მათი რაოდენობა იყოს დიდი, მაგრამ ისინი იყვნენ სუსტნი. ეს მოხსნის ძალიან ბევრ პრობლემას, თუნდაც იმას, რომ არანაირ კავშირში არ არის თუნდაც სოფლის მეურნეობასთან ქვეყნის უსაფრთხოება, მაგრამ თუნდაც ის რომ სოფლები ცარიელდება და ცარიელდება საზღვრისპირა სოფლები პრაქტიკულად ეს ძალიან დიდ საფრთხეს უხადის ჩვენს სახელმწიფოს და ამიტომ აუცილებელია რომ რაღაც გარკვეული რეფორმატორული ძროები დაიწყოს აი მიმართულებითაც და რაც მალე დაიწყება უკეთესი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა პატარა სიუჟეტს ვნახავთ და შემდეგ უფრო შეიძლება უფრო სწრაფი და გაღმოვებული გზით ვიაროთ. იოსებ ოქრუაშვილი ერთ-ერთია იმ ადამიანებს შორის, ვინც არჩეულ პროფესიაზე უარი თქვა და ოჯახის გადასარჩენად ბიზნესი წამოიწყო. ყოფილი მხატვარი ამჟამად ფერმერია და სართიჭალაში მარცვლოვანი კულტურის ბიზნესი აქვს. ფირმა მამული 96, რომლის პრეზიდენტი იოსებ ოქრუაშვილია, სართიჭალის საბჭოთა მეურნეობის ბაზაზე დაარსდა. და 1996 წელს მან ეს ტერიტორია 45,000 ლარად შეისყიდა. იმავე წელს საქართველოში მიწის რეფორმა განხორციელდა. თავდაპირველად ოქრუაშვილმა 450 ჰექტარი მიწის ნაკვეთი იჯარით აიღო. იაპონური გრანტით ტექნიკა შეიძინა და ბიზნესმა სასურველი შედეგი გამოიღო. 1998 წელს მეურნეობა გაფართოვდა და მიწის ნაკვეთი 700 ჰექტრამდე გაიზარდა. ეს ტერიტორია ოქრუაშვილს იჯარით 59 წლიანი ვადითა აქვს აღებული. საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდი, რომელიც ასევე ძალიან შეღავათიან კრედიტებს იძლევა, როგორც ერთ წლიანს, ასევე მრავალ წლიანს გააჩნია მიმართულების მიხედვით. ეს ორგანიზაციები დიდი იმედია დღევანდელი საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის და ასევე ფერმერებისთვის რა, ამათ დახმარების გარეშე ალბათ ძალიან გართულდებოდა რა წარმოება. მარცვლოვანი კულტურის ბიზნესში 50-მდე სართიჭალელი მამაკაცია დასაქმებული და სეზონურად 4-5 თვის განმავლობაში ქალებით შრომობენ. გასამრჯელოს კი ყოველდღიურად 5-7 ლარს იღებენ. ხარისხიანი პროდუქტის გასაღება კი ფერმერს არ უძნელდება. განახორციელეთ ორი პროექტი მსოფლიო ბანკის. ეს ერთი პროექტი, პირველი პროექტი ეხებოდა ხობლის მოყვანას ინტენსიური ტექნოლოგიით, რომელიც წარმატებით ჩაიარა და ძალიან დიდი შედეგები მოგვცა ამ ინტენსიური ტექნოლოგიის დანერგვამ.
და მეორე პროექტი ხორციელდება დღეს კიდევ მიმდინარეობს მეორე პროექტი ეს არის თავთავიანი კულტურების წინამორბედების დანერგვა მაღალხარისხიან ხობლის მარცვალს ვღებულობთ ძალიან მაღალხარისხია 28-30 წებოგვარით პირველი ჯგუფის ხორბას და აქედან გამომდინარე პრობლემა არ აქვს რეალიზაციაზე დიდი მეტყველება ჩვენ პროდუქციაზე მაშინ როცა ოქრუაშვილი ბიზნესით კმაყოფილია, სართიჭალელი ბონდო ბლიაძე მიწის რეფორმით უკმაყოფილოა. მას მიაჩნია, რომ სართიჭალაში თავის დროზე მიწები არასწორად განაწილდა. უფრო მეტიც, მისი აზრით სართიჭალის ტერიტორია ერთეულების ხელში აღმოჩნდა. თავად აქაურებს კი საძოვრებიც კი არ დაუტოვეს. ვაუსრული, მაგრამ არ არის მიწები, იმდენი კი არა საშუალება არ არის, იმიტომ რომ აღებული 100 და 200 ჰექტარობით აქვს აღებული და ჩვენ არა გვაქვს. იმის საშუალება რომ ავიღოთ რაიონში ჩვენ 1-5 ჰექტარი მაგალითად ბევრი 10 დამუშავეს, ბევრი 20 დამუშავეს. მე მაგალითად დავამუშავე 5 ჰექტარს პირადად ჩემსახელზე ჩემით და მოვიყვანდა ვიკმარებდი ოჯახში. ყოველ წელიწადს ვყიდულობ ხორბალს, არ მაქვს ადგილი რომ მოვიყვანო, მაგალითად მოვიყვანდი და მეყოფოდა ოჯახშიც და ბრალ ბავშვებს ეს და ხოლმე. პრობლემა ის არის რომ უბრალოდ ფიზიკურად ადგილები აღარ არის. მარტო სათესი ადგილები კი არა, საძოვარი ადგილებიც აფიქსებული აქვს ამ არენდატორებს და ძროხების ვერ დაგვიდის რომ აბალახოთ და მინდორი ავიღოთ რა. ეს არის ჩვენი პრობლემა, მარტო ჩემი და მთელი მოსახლეობის პრობლემა ეს არის. საძოვრები გვიჭირს და აინანა ადგილები ერთ და რამოდენიმე ადამიანს აღებული მთელი სარჭალის მიწები, რომლებიც მოსახლეობას აღარ ხვდება დაამუშავოს. ალბათ არ არსებობს რეფორმა, რომელიც ყველას ერთნაირად დააკმაყოფილებს. აი ამგვარია ვითარება, ესე იგი, ორი რამ დავინახეთ აქ. ერთი გზა, რომელზედაც უცხოელების დახმარებით ისევ და ისევ მე სულ გულსამტკენს მაინტერესებს როდემდე ვიტყვი ამას, რომ უცხოელების დახმარებით, უცხოელების გრანტით, უცხოელების ყურადღებით კეთდება რაღაც. და მეორე უკმაყოფილება, რომელსაც გამოხატავს ორი კონცეფცია არის წარმოდგენილი აქ. ორი თვალსაზრისი, ერთი ითხოვს, ჩემთვის დავიკმაყოფილებ ყველაფერს და მეტი არ მინდა, მეორე ამბობს, რომ მე ვაწარმოებ და გავიტან ბაზარზე. ესე იგი, ეს ორი შეხედულება, ეს ის პირველი არის ტრადიციული ქართული სოფლის დამოკიდებულება, სოფლელი, რომელიც, ასე ვთქვა, თავის ოჯახს არჩენს და მეორე არის საწარმოო და ასე ვთქვა, მიმართულება, რომელმაც უნდა შექმნას დოვლათი ქვეყანაში. სხვა შორის არავინ არ იცის, რომელი ყოველ შემთხვევაში ვნახოთ თუ ვინმეს აქვს აზრი, რომელი არის უფრო ყურადსაღები, ან ორივე ერთად შეიძლება როგორღაც შეერთებული იქნას, მაგრამ იქ მე დამაინტერესა ერთმა რაღაცამ. ის ითხოვს 5 ჰექტარს, ადამიანი და იმათ ყველაფერი წაიღესო. 5 ჰექტარი თქვა 100 კაცმა რომ 5 ჰექტარი აიღოს, შვენიერი მეურნეობა გაკეთდება, ასე ვთქვათ, რომ გაერთიანდნენ. რაღაცა უშლის ხელს ამ გლეხობის გაერთიანებას. თუ შეუძლია ვინმე ეს თემა გაშალოს, ასე ვთქვათ, აი გლეხის ფსიქოლოგია ამ შემთხვევაში მხატვარი წავიდა სოფელში და შექმნა, ასე ვთქვათ, საწარმო. არა, აი გლეხის ფსიქოლოგია რა მდგომარეობაშია ამ შემთხვევაში, ესე იგი, გლეხები ჩამორჩებიან თუ ვთქვათ, რაღაც დაუკმაყოფილების გრძნობა არის, ბრძანეთ? გიორგი გამყრელიძე საქართველოს სახელმწიფო აგრარული უნივერსიტეტი მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი გლეხი დაიჩაგრა იმ რეფორმის დროს მიწები მიიღეს იმ ადამიანებმა რომლებიც უფრო კარგი მეგობრული დამოკიდებულება ჰქონდათ გამგებლებთან ხელისუფლებასთან და წარმატებული ფერმერი ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან ცოტა და ეს იყო იმდროინდელი არასწორი მიწის რეფორმის და არასწორი სახელმწიფოებრივი მიდგომის იმ სოფლის მეურნეობის მიმართ და დღესაც ძალიან ხშირად ვაწყდებით ამ პრობლემას. იგივე მე ძალიან სერიოზული კითხვები მიჩნდება სოფლებთან დაკავშირებით, იმ რამ 10 მილიონთან დაკავშირებით, რომელიც იხარჯებოდა დღესდღეობით. რა კითხვები გიჩნდება? ანუ ის სად დაიხარჯა ის ფული? ანუ ვინ აიღო ის ფული? ან თუნდაც მე არ ვფიქრობ, მე ვფიქრობ უბრალოდ რომ ეს 20 მილიონი რომელიც დაიხარჯოს და დაიხარჯება რაღაც არ შეეტყობა ჩვენს სოფლის მეურნეობას და რომელიც დაიხარჯა ეს ფული. ვარაუდია რომ არა, ვარაუდია რა, ფაქტია რომ დაიხარჯა ფული და არ ეტყობა არაფერი ჩვენს სოფლის მეურნეობას და რამოდენიმე 10-მა ფერმერმა აიღო ფული, გააკეთა რაღაც საქმე და ძალიან ბევრი გლეხი დარჩა უკმაყოფილო დაჩაგროვდა. ეს გლეხები არიან ის ადამიანები, რომლებიც მოდიან თბილისში და ეძებენ სამუშაოს და ძალიან ბევრი პრობლემებს უქმნიან სოფელსაც და ქალაქსაც და მეორე პრობლემა, რადგან მინდა ვისაუბრო.
დიახ, ბრძანეთ. რადგან მინდა ვისაუბრო, ეს არის მე მუშაობ ამ პრობლემაზე, ეს არის ღვინის სერტიფიკაცითან დაკავშირებული პრობლემები. თქვენ გახსოვთ, როცა სახელმწიფომ რამოდენიმე წლის წინ გაყიდა ღვინის ლიცენზია, მიყიდა მოლდოვის მხარეს და ძალიან დიდი საშიშროება იმისა, რომ ქართულ ღვინოს დაეკარგოს პრესტიჟი, ქართულ ღვინოს დაეკარგოს მე რა მაინტერესებს ერთი, რახან აქ ვარ თუ გაცრავად თვალე, ეხლა მოვალ. მიყიდა მოლდოვას, ესე იგი რა სახელმწიფო მიყიდა სახელმწიფოს? დიახ, იუზავასაც იყო ტრესტის მმართველი ბაკურ გულუას დროს გაიყიდა ღვინის ლიცენზია. არა, კერძოდ გაყიდეს კერძო მფლობელს აქვს სახელმწიფოს. სახელმწიფო მიყიდა სახელმწიფოს, მე ისე ვიცი, ღვინის ლიცენზია და მოლდოვას მისცა იმის უფლება, რომ ქართული ღვინით ეტიკეტი ჩამოეს. ნუ ალბათ რაღაც გაუგებრობა არის, იმიტომ ვიკითხე, იმიტომ რომ სახელმწიფო როგორ მიყიდა და სხვა სახელმწიფო. კერძოს დიახ, კერძოს სტრუქტურას მიყიდა და დღესაც მაგ პრობლემას გადაიხარშა ეს. დიდი მადლობა. წანეთ. ვალერი გელბახიანი, აგრარული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ეხლა თქვენ მიერ დასმულ კითხვას მე შევეცდები ძალიან მოკლედ გავცე პასუხი, ვინაიდან აბსოლუტურად იმ რეალობიდან გამომდინარე ხდება კითხვის დასმა, რაც მართლაც სოფელში დღეს არსებობს როგორც პრობლემა. თავის დროზე, როცა მოხდა სასოფლო-სამეურნეო მიწების საკუთრებაში გადაცემა, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების. მაშინ ძირითადად საკარბი დამოდა მიმდებარე ესე ვთქვათ, ვინც როგორც ასეთი ამუშავებდნენ ამ წესით, რომ იყო დამაგრებული ნაკვეთი და შემდეგ ეს ნაკვეთები მიეცა საკუთრებაში, მაგრამ იმ სასოფლო-სამეურნეო მიწების დიდი ნაწილი, რომელიც სახელმწიფოს საკუთრებაში იყო, დღესაც რჩება ეს. ანუ სამართლებრივი რეჟიმი ამ მიწების პრაქტიკულად არ შეცვლილა. თუ აი ახალი მიდგომებით, ანუ ახალი სამართლებრივი ეკონომიკური რეჟიმები იქნება და როგორც ჩანს სექტემბერში ალბათ კანონის სახით ეს იქნება, მაშინ დგება ასე საკითხი, ზუსტად 5 ჰექტარის მიმართებაში, რომ თუ 5 ჰექტრამდე ექნება საკუთრებაში მეურნეს მიწა, ასეთ შემთხვევაში ის მიწის გადასახადისაგან გათავისუფლდება, ხოლო უფრო დიდი ფართობები დაიბეგრება. ასეთ დროს, რაც თავშად პრობლემა ალბათ არსებობს დღეისათვის და რაზეც ბრძანა ახალგაზრდა კოლეგამ, თავის დროზე მართლაც მოხდა ამ მიწების იჯარით გადაცემა და დღეს იქ საკმაოდ სერიოზული ფერმერული მეურნეობები არსებობს. მართლმსაჯულებული კულტურის სპეციფიკა ყველა სახელმწიფოშია და ჩვენ სახელმწიფოშიც თლად ბოლომდე ჩამოყალიბებული ეს კონცეფცია არ არის იმდენად რამდენადაც სახელმწიფო პოლიტიკა ხორციელდება სუბსიდირების გზით. 20%-დან 50%-ამდე სახელმწიფო აფინანსებს როგორც მართლმსაჯულებულ კულტურებს, ასევე მეცხოველეობა მებრძოლობას. სხვა დარგებს სოფლის მეურნეობისას ნაკლებად უფრო ესეთი კლასიკური სახელმწიფოები რომ უწყობდნენ სუბსიდირების გზით ხელს. მაგრამ აი აქაც ამ მიმართებაში რომ გლეხი არ დაიჩაგროს მცირე ფართობებიანი, ალბათ იმ სამართლებრივი რეჟიმის გამოცხადების შემდეგ დადგება კოოპერირების საკითხი. სახელმწიფომ აქაც რა თქმა უნდა თავისი საბიუჯეტო თანხმობის გარკვეული ნაწილი უნდა მიმართოს იქითკენ რომ მოხდეს მცირე ფართობებიანი მეურნეობების კოოპერირება. აი აქ სამართლებრივი ფორმაც მოსაძებნი იქნება, ალბათ უпроსტად კონსულტირებადი თემა იქნება. უნდა ჩაერიოს ძალიან აქტიურად სახელმწიფო სტრუქტურები იმაში, რომ ან ასოციაციების სახით, ან კოოპერაციების სახით როგორმე შეიქმნას მცირე ფართობებიანი მეურნეობების კოოპერაციები. ეს არის გამოსავალი, იმიტომ რომ მიწების დაქუცმაცება სადაც მიმდინარეობს, იქ აგრარული სექტორი განვითარებადი არ არის. ერთი კითხვა მაქვს. აი თვითონ გლეხობას აქვს, ყველას ეხება კითხვა თუ ვინმეს აქვს პასუხი, ან გავავრცოთ. გლეხობა თვითონ რატო ვერ ერთიანდება? დამოუკიდებლად ყველასაგან, ხო კერძო საკუთრებაში აქვს და რა და რატო მე ერთ მაგალითს მოკლედ ვიტყვი, უბრალოდ საფრანგეთში აი შამპანის, ასე ვთქვათ, სადაც შამპანიურს აწარმოებენ რა, იქ 4 ჰექტარი თუ აქვს, 4 ჰექტარი არ ითვლება საწარმოო, ასე ვთქვათ, მიწად და ნუ გვიყვებოდა ადამიანი რომ ჩვენო ტრაქტორს ვერ ყიდულობ 4 ჰექტარისთვის ტრაქტორი ძალიან ძვირი მიჯდება, ამიტომ გაერთიანდა რამდენიმე მფლობელი დაახლოებით 30 ჰექტარამდე შეიქმნეს, 6 კაცია თუ 7 კაცი და მათი ერთი ტრაქტორი იყიდეს და ყველას ემსახურება ეს ტრაქტორი. ყოველ შემთხვევაში თვითონ მოარგეს, ასე ვთქვათ, ყველაფერი. ესენი გაერთიანდნენ უკვე არა, ეს დიდი ხანია, მე უბრალოდ მაგალითად
დიდი მადლობა. უკაცრავად ბატონო. ზუსტად საფრანგეთში გიორგი ხევიაშვილი ამბრავს საკითხა კომიტეტის თავმჯდომარე. ზუსტად საფრანგეთშიც ესეთივე შეცდომა დაუშვეს. მე ესე ვთვლი, როგორც საქართველოში მიწის რეფორმა ჩატარდა და ჩვენ შეცდომა დაუშვით. ხოცა დავაკულცმაცეთ ის მასივები. ხო, იქაც და აი ეხლა ასწორებენ ისინი. ალბათ ჩვენთანაც დრო უნდა რომ მეპატრონეებმა, გლეხებმა და ფერმერებმა თვითონ ასწორებენ. სახელმწიფო არაფერს შუაში არ არის. კი და ჩვენ ელემენტარულად რახან ამის დრო დასაშვალება არ აქვს რომ დაველოდოთ რომ 100 წელი გავიდეს და თვითონ სურვილით გაერთიადნენ, ამიტომ სახელმწიფომ რაც ბატონო ვალერი მძანა უნდა შექმნას ისეთი მოდელი რომ ამათ სტიმულირება მქონდეთ გაერთიანებისკენ წავიდნენ და ესეთ ფორმას გაერთიანებისას ჩვენ უკვე ალბათ განვახორციელებთ იანვრის თვიდან ეს იქნება როგორც წყალთა მესაკუთრეები არის შექმნილი, ასევე მიწათ მოსარგებლეებისთვის სერვის ცენტრები, სადაც გაერთიანდება ტექნიკა და ყველა ის მომსახურება. ძალიან დიდი მადლობა, დაუბრუნდებით მაგსაკეთს, ოღონდ ბატონ ვალერს დავამთავრებინოთ. მე შევეცადე რომ თქვენ კითხვის ასე ვთქვათ ნაწილში რაღაცნაირად მე პასუხად გქნებოდ ზოგადად. ვინაიდან ეს თემა არის პრაქტიკულად პრობლემა, რაც თქვენ ბრძანეთ. ამიტომ ის რაც ბატონმა გიორგი ბრძანა ახლა აი ორივე ფრაზით დავასრულებ რომ უკვე დაწყებულია ასეთი ჰარმონია არასდროს არ ყოფილა საქართველოს ასე სახელმწიფო ცხოვრებაში რაც დღეს არსებობს მთავრობის იმ ნაწილს შორის რასაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო წარმოადგენს და საკანონმდებლო ხელისუფლების იმ ნაწილს შორის რომელსაც თავად აგრარული კომიტეტი წარმოადგენს ერთობლივად მიმდინარეობს ყველა პროგრამაზე მუშაობა და მათ შორის აი ეს პრობლემა რომელიც აქ წარმოიშვა მე მინდა ინფორმაციის სახით უთხრა აქ დამსწრე საზოგადოებასაც და მსმენელებსაც რომ უკვე სერიოზული მოდელირება მიდის რომ აი გლეხობის ის ნაწილი აი ღარიბი გლეხობა ვთქვათ ვისაც აქვს მცირე მიწის ნაკვეთი მაგრამ არ აქვს არც რესურსი არც საკრედიტო ხაზი იმისათვის რომ მონგებიანი გახადოს თავისი საწარმო ამიტომ იქმნება ერთიანდება უпростоრად აი თავის დროზე საპარტნიორო ფონდის მიერ განხორციელებული ის პროგრამები რომელიც აგროტექნიკას ემსახურებოდა მის შესყიდვას, გადანაწილებას ფერმერებზე, ეხლა იკეთდება სერვის ცენტრები, ეს სერვის ცენტრები გაფართოვდება ალბათ აგროცენტრებათაც, რომელიც აბსოლუტურად მოევსახურება. ეს კერძო იქნება ესეც? თუ არა, ეს იქნება, ну, როგორ, ამას მოეძებნება სამართლებრივი ფორმა. მოეძებნება, მაგრამ მომსახურება იქნება მთლიანად მისი ძირითადი ამოცანა მცირე ფართობებიანი მიწის მეპატრონეებისაც. ძალიან დიდი მადლობა ბრძანეთ. ჯაბა ებანოიძე მიწის მესაკუთრეთა უფლების დაცვის ასოციაცია. მე ვერ დავეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ თითქოს მიწის რეფორმა რაღაც შეცდომა იყო საქართველოში, რაც განხორციელდა. რა თქმა უნდა, გარკვეული ხარვეზების დევდა ამ მიწის რეფორმას, მაგრამ ეს საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, რადგანაც სწორედ აი მიწის რეფორმის შედეგად ხალხმა მიიღო მიწა, რომელიც მათი სოციალური დაცვის საშუალება გახდა. სოფლად მაცხოვრებელი გლეხისათვის ის მიწა, რომელიც მათ მიიღო 1 ჰექტრამდე, ეს არის მისი სოციალური დაცვის საშუალება. ასევე გეტყვით გარკვეულ სტატისტიკას განვითარებული დასავლეთ ევროპული ქვეყნებისა, რომ იქაც კი მიწის ბაზარი არეგულირებს ამ საკითხებს და არა მთავრობა და სტატისტიკა ესეთია, რომ 90% მესაკუთრეების არის წვრილი მესაკუთრეები და მხოლოდ დაახლოებით 10%-ს უჭირავთ სასოფლო სამეურნეობის 90%. ანუ საკმაოდ ბევრი არის წვრილი მესაკუთრე და ეს არის ზოგადი პოლიტიკა, რომ მიწა უნდა იყოს სოციალური დაცვის საშუალება და ასევე დიდი ფართობები გამოყენებულია სასოფლო სამეურნეო ბიზნესის საწარმოებლად. ამიტომ აი ეს თანაფარდობა გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ როგორც საქართველოში სრულყოფილად ამუშავდება უძრავი ქონების და მიწის ბაზარი, მაინც აქამდე მივართ. ბუნებრივი გზა არის. ეს არის ბუნებრივი გზა. მე აი მან დამაინტერესა, რაც ბრძანეთ, წვრილ მესაკუთრე, ну მე ესე დავარქვათ, არა, წვრილი მესაკუთრე, ალბათ აქ რამდენიმე გვესრება. აი წარმოებით მუშაობას თუ აწარმოებს. ესე იგი, წარმოებას თუ ქმნის თავისთავად, რომ დაიქირავებს ვიღაცას და აი როგორც ის 50 ჰექტარი თუ რაღაც რო აქვს ადამიანს, რომელიც ამავე დროს სამუშაო ადგილსაც ქმნის. არა, ეს არ არის ფსიქოლოგიურად ხო არ უჭირს გლეხს ისევ გადავიდეს აი ამ ცუდად გაგებულ ბატონყმურ, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში. მაგაზე მოგახსენებთ, რომ წვრილი მესაკუთრების უმეტესობა ეს არის ოჯახური მეურნეობები. ანუ რომელიც ძირითადად თავისი ოჯახის წევრებით არის დასაქმებული და არავითარი უბრალოდ შემთხვევაში თავისთავისთვის მუშაობს და მხოლოდ თავისი
თავის მიერ მოწეული პროდუქციის მხოლოდ 10-15% თუ გააქვს შიდა ბაზარზე რეალიზაციისათვის. თუმცა არის უკვე გარკვეული შემთხვევები, როდესაც ესა თუ ის გლეხი აწარმოებს რაღაცა სტრატეგიულად მომგებიან პროდუქციას, რომელიც თქვათ გაყიდვადი არ და ექსპორტირებადი არის საქართველოს გარეთ, აი ასეთ შემთხვევებში უკვე არის ძალიან ბევრი შემთხვევა, როცა უკვე დაქირავებული მუშახელი ყავთ, უბრალოდ გლეხებსაც კი თავის მცირე ფართობზე, თქვათ იქ სათბურების მშენებლობაზე და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. თავრობასაც შევეკითხოთ რა. დიახ, თქვენ უნდა დაასახელოთ თქვენი თავი ყველა. დათო შერვაშიძე სოფლის მეურნეობის მინისტრი. ხა ეს საკითხები რაც აქ კოლეგების მიერ იქნა დასახელებული ეს ალბათ ჩვენ კომპლექსურად უნდა მივუდგეთ ამ ყველაფერს. დღევანდელი ყველა ამ შექმნილი პრობლემის თავი და თავი არის სამი ძირითადი პრობლემა. პირველი ეს არის აბსოლუტურად გათანხმებით, რომ ასე ვთქვათ, მიწის კონსოლიდაცია უნდა მოხდეს, ამაში ორი აზრი არ არის და ის უნდა გამართდეს აუცილებლად კოოპერირების გზით. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ეს არის ყველაზე უფრო აპრობირებული და მიღებული, ასე ვთქვათ, ხერხი გამართლებული მეთოდი, რომ დაიწყოს აღორძინება. მეორე, ეს არის ფინანსური, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული რესურსების გაჩენა, რომელიც ხელმისაწვდომს და მიმზიდვას გახდის ამ სფეროს. და აქვე ალბათ ამ კონტექსტში უნდა მოიხსენიოთ ყველა ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც განსაკუთრებულ რეჟიმს შექმნიდა სოფლის მეურნეობაში და მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ვალერეს იმ თვალსაზრისით, რომ მართლაც უპრეცედენტო შემთხვევასთან გვაქვს საქმე, როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლება და საკანონმდებლო ხელისუფლება ერთნაირად ფიქრობს ამ მიმართულებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ მართლაც გვექნება ისეთი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც ძალიან დიდ სტიმულს მიცემს სოფლის მეურნეობის განვითარებას. და მესამე ეს არის ახალი ბაზრების თქვათ მოძიება და სწორედ აი ამ თუნდაც ძველი ბაზრების რეაბილიტაცია და საერთოდ იმ რგოლის გაჩენა, რომელიც პასუხისმგებელი იქნება მოწეული პროდუქციის რეალიზებაზე. ეს არის სამი ის ძირითადი ატრიბუტი, რომელიც უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ დღევანდელი სიტუაცია, რომელიც შექმნილი გვაქვს სოფლის მეურნეობაში, რომ ნაკლებად მტკივნეული იყოს საზოგადოების ნაწილისათვის. ამავე დროს მე ერთ მნიშვნელოვან მომენტს გავუსვავდი კიდე ხას, დღეს თუ ჩვენი მოსახლეობის 56% მუშაობს სოფლის მეურნეობაში, ეს განა იმიტომ ხდება, რომ ამ ადამიანებს ძალიან უყვართ სოფლის მეურნეობა. არამედ იმიტომ, რომ ეს ადამიანები უბრალოდ იზოლებულები არიან, დასაქმდნენ ამ სფეროში, იმიტომ რომ სხვა სამწუხაროდ სხვა სფეროები არის რო გაიხსნა სხვა სფეროები, ყველანი წამოვიდა სოფელს რა გაეშვება. მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში სოფლის მეურნეობაში დარჩება ის კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც უნდა დარჩნენ და ჩვენ ამ პროცესებს ყველანაირად ხელ უნდა შევწყოთ, იმიტომ რომ ადამიანმა, რომელმაც შეიძლება დავუშვათ წარმატებით მოიყვანოს სიტყვის ზომა პომიდორი ან კიტრი ან კარტოფილი ან სხვა ნებისმიერი პროდუქტი, მან არ შეიძლება ასეთივე წარმატებით ეს პროდუქტი გაყიდოს. ყველა ადამიანს უნდა მოიყვანოს ეს დიფერენცირება, რომ ეს კოოპერაციას რომელზეც შევლაპარაკობთ, აი სწორედ ეს არის ჰარმონიზაცია. ესე იგი ვაჭართა კოოპერირება და წარმოებელთა კოოპერირება, სწორედ ყველა იმ გოლის, ასე ვთქვათ, თანხვედრა ინტერესის, რომელიც ამ სფეროში არის თავმოყრილი. აი ეს მეთოდა მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა ბრძანეთ. ნინო კარბელაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოება სოფლად. აქ ითქვა მოსაზრება იმის შესახებ, რომ ჯობია რომ იყოს რამდენიმე მსხვილი ფერმერი და ის წარმატებით დაუშვათ აწარმოებდეს ამა თუ იმ პროდუქციას, ხოლო დანარჩენი საქართველოსთვის არ არის მომგებიანი დაუშვათ წვრილი გლეხობის არსებობა. აი, ნუ დაახლოებით ასეთი კოოპერირება თავისთავად, მაგრამ მაინც მსხვილ მეწარმეებზე იყო აქცენტი. მე მინდა მოგახსენოთ, რომ რა თქმა უნდა ის ვინც ყავს ჩვენ მსხვილი მეწარმეები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი წარმოებისთვის, მაგრამ სწორედ წვრილი გლეხობის გაერთიანება და კოოპერირება ეს არის ერთ-ერთი უძირითადესი მიმართულება, რომელზედაც უნდა იყოს გამახვილებული ყურადღება და ძალიან სასიამოვნოა, რომ ამას ექცევა ყურადღება. მაგრამ თქვენ დასვით შეკითხვა, რომ რა უშლით ამ გლეხებს დღეს ამ გაერთიანებაში? აი პირველი ძირითადი მიზეზი ამისა არის ის, რომ დღევანდელ დაქუცმაცებულ აი გლეხების საზოგადოებას არ აქვთ უნარი მიიღონ ეკონომიკური გადაწყვეტილება. მათ არ აქვთ მენეჯმენტის უნარი. ჩვენ არ ვამბობთ ცნობიერების დონეზე, მაგრამ ამას ჭირდება დახმარება. ჩვევა არ აქვთ. ვინაიდან
მათ წინა ისტორია ჰქონდათ ძალიან მძიმე. ეს იყო თქვენ როგორ ბრძანეთ კოოპერატივები, კოლმეურნეობები, სადაც მართავდა სახელმწიფო, შესთავაზებდა თავის ეკონომიკურ გადაწყვეტილებებს და გლეხები იყვნენ უბრალოდ შემსრულებლები ამ საქმიანობის. ამჯერად, როდესაც მათ მიიღეს დამოუკიდებლობა და თავისუფლება, ფაქტიურად დადგა საკითხი, რომ მათ არც იციან რა უყონ ამ თავისუფლებას. ძალიან ბევრია მებრძოლი თავისუფლებისთვის, მაგრამ როგორც კი მისცემ ამას, მათ არ იციან ეს, იმიტომ რომ არ არის დაგეგმილი ეს. ეს არის პროცესი, რომელიც გასავლელია პირველი მომენტიდან, თავისუფლების ან თუნდაც დამოუკიდებელი მეწარმის სახელის მოპოვების მომენტიდან ბოლო და თქვენი საზოგადოება არის სამოქალაქო საზოგადოება სოფლად. ეხლა სამოქალაქო საზოგადოება ამას გულისხმობს თავისუფლების თქმა უნდა, სამოქალაქო საზოგადოება გულისხმობს. სოფლად რას ნიშნავს? თქვენ სოფელში ნიშნავს, რომ აი სამოქალაქო საზოგადოების პრინციპები, უნარები მიტანილი იყოს სოფელში. არა, მესმის, მაგრამ ეს არის. არა, ეგ გასაგებია, სოფლად რას ნიშნავს? თქვენ სოფელშიც გააქვთ ცენტრები, სადაც მუშაობთ აი ამ საკითხებზე თუ ქალაქში ხართ კონცენტრირებული და მიმართულება არის სოფლის საზოგადოებისაკენ, რომ ეს არის საგანმანათლებლო აგრეთვე მიმართულება იმისათვის, რომ აი ეს დამოუკიდებელი ეკონომიკური გადაწყვეტილების მიღების უნარი შეიძინოს აი იმ წვრილმა გლეხმა, რომ მან მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომ გაერთიანდეს ძალიან დიდი მადლობა ბრძანეთ. ჯემალ ხაჩიძე, ლაგოდეხის მეთამბაქოების მეწარმეთა კავშირისა და ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. ეხლა ჩვენ აქ როგორც არ უნდა შეველამაზოთ მიწების პრივატიზაციაში და არენდით გაცემაში ძალიან დიდი დარღვევებით არის ეს გაცემული. ეხლა კონკრეტულად მოვიყვან ასეთ მაგალითს. ეხლა მიწები აქვთ 50 გექტარი, 30 გექტარი აღებული, ესე იგი მეჯარებს, რომლებსაც სახნავი ტექნიკა არ აქვს, სახნავი ესე ტრაქტორი არც ერთი. ესე იგი მიწას ბარით ვერ დაბარავს. აი სურათი რომ ნახეთ, იმას კარგად ქონდა ამისათვის აი ზუსტად მაღაზია არის ასეთი მდგომარეობა ლაგოდეხში ძალიან ბევრ სოფლებში. ესე იგი მიწა გაიცა ერთ მხარეს და ის ტექნიკა, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკა, რომელიც აი ლაგოდეხს მაგალითზე მოგიყვანთ, 750 ერთეული იყო სახნავი ტექნიკა. დღეს არის რაიონში 95 სახნავი ტექნიკა. მიწა არის საგანი, რომელსაც ვერც გავწელავთ, ვერც შევკუმშავთ. არის ერთ ადგილზე ეს სახნავი მიწა. მაგრამ მეპატრონეზეა დამოკიდებული. მეპატრონე თუ კარგი ეყავს მიწას, რა თქმა უნდა მუშავდება. ამისათვის ტექნიკა არ არის და მიწები აქვს ისეთ ხალხს, რომლებსაც ესე იგი ტექნიკის გარეშე მიწის დამუშავება ძალიან წარმოუდგენელია. 50 ჰექტარი თუ აქვს, ის საწარმოო მიწა არის, ხო ისე რომ ყველა აქვს. მაგრამ ერთი ტრაქტორი არ აქვს. რანაირად არის ფერმერი? სახნავი ტექნიკა არა რაიონში. ეს ერთ საკითხი. მე კითხვა მაქვს უბრალოდ რომ დავაზუსტოთ. თუ 50 ჰექტარი აიღო ადამიანმა და თოხით ამუშავებს, ერთეული სახნავი ტექნიკა არ აქვს. არის ასეთი. რატო აიღო გაყიდოს ნახევარი და 25 დაეტოვოს და მეორე 25-ით იყიდოს ტრაქტორი, თქვა. გასაგებია, მაგრამ ესე იგი აქ არის სახნავ ტექნიკაზე თქვენ ბრძანეთ წერა. ტექნიკა არა რაიონში. 90 ფიზიკურად არ არის. ფიზიკურად არის 95 სახნავი ტექნიკა. გჭირდებათ რა მიწას, ამ 25000 გექტარ მიწას, რომელიც გაცემულია პრივატიზაციაში, გაცემულია არენდად, ამუშავებდა 657 სახნავი ტექნიკა. ამას დაემატა მეორე საკითხი. ახლა კონტრაბანდა რომ უნდა აღმოიფხვას, ეს მეტი სხვა აზრი არ არსებობს, მაგრამ დიზელის საწვავი კახეთში არის და ლაგოდეხშიც ასე კახეთში ძალიან ცუდ მდგომარეობაში. აი აზერბაიჯანი, ახლა ბატონი მინისტრი გვესწრება აქ და სხვა კანონმდებლებიც აზერბაიჯანში ბელექნის ლაგოდეხის მოსაზღვრე რაიონია ბელექნის რაიონი. ბენზინის გასამართ სადგურზე ღირს 35 თეთრი. მივა აზერბაიჯანელი გლეხი ჩაასხავს, რასაც უნდა იმას მოხნავს და გააკეთებს. ლაგოდეხში და მთელ კახეთში ღირს 80 საზღვრის იქეთ და საზღვრის აქეთ. საზღვრის იქით, საზღვარს აქეთ. ესე იგი რა პირობებშია აზერბაიჯანელი გლეხი, რა პირობებშია კახელი გლეხი და მთელ საქართველოში. ესე იგი იქ 35 თეთრი ღირს. და ჩვენთან ღირს ყველაზე მინიმალური 80-85 თეთრი, რომ 1 ლიტრა დიზელის საწვავი, რომ მიხვიდა და ოფიციალურად იყიდო. ახლა კონტრაბანდაზე იყო გადაცემები, ყოველდღია გადაცემა ტელევიზორში იჭერენ, დასაჭერიც რა თქმა უნდა, უნდა აიგზავნოს კონტრაბანდა, საზღვრები უნდა ჩაიკეტოს, მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, ეკონომიკის სამინისტრომ, განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტრომ
უნდა გავამდიდ ესე კიდე მოვმატოთ დიზელის საწვავს გადასახადიო. ესე იგი თუ შემოაქვს კონტრაბანდულად ის ყიდის 50-55 თეთრად. და ამიტომ ერთი გამოსავალია. გამოსავალი ის არის რომ კახელი გლეხი უნდა გადავიდეს იქ აზერბაიჯანში. აზერბაიჯანის საბაჟოს არავითარი პრობლემა არ აქვს. თუ გინდა 100 ტონა წამოიღე, მაგრამ ჩვენთანაა პრობლემა გადმოტანის დროს. გადასახადია ძალიან დიდი და უნდა მოხდეს ისეთი დაბეგვრის სისტემა, რომ 50-55 თეთრზე მეტი არ ღიდეს ერთი ლიტრი დიზელის საწვავი. რომ გლეხმა იგი უკუგება მიიღოს რაღაცა შემოსავალი. მიწას დედლეულს აძვირებს, თავრობამ უნდა გადაიხადოს ესე იგი. აძვირებს როგორც ელექტროენერგია, მრეწველობას, სოფლის მეურნეობას, დიზელის საწვავი. ეს უნდა იქნას გათვალისწინებული. ამ საკითხზე დაყენებული გვაქვს საკითხები ჩვენ ფინანსთა სამინისტროში, ეკონომიკის სამინისტროში და ეხლა შექმნილია სამთავრობო კომისია საგადასახადო სისტემაში ცვლილებებთან დაკავშირებით და მე მგონი გაითვალისწინებენ. დიდი მადლობა ძენეს. საქართველოს მემორთა კავშირის პრეზიდენტი რაულ ბაბუნაშვილი. მე მინდა ორიოდე სიტყვით მოგახსენოთ საქართველოს მემორთა კავშირის შესახებ, ისე სხვანაირად ალბათ საუბარს ვერ გავაგრძელებდი. უკვე 12 წელი არსებობს ეს კავშირი, ვაერთნებთ 25,000 წევრს. გვაქვს შექმნილი საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრი თბილისში. უკაცრავად გლეხები არიან, ესე იგი სოფლის მოსახლეობა, ფერმერები, სოფლის მოსახლეობა, მარტო თბილისის მოსახლეობიდან 5,000 წევრი გვყავს, რომლებიც რაიონებში მართავენ თავიანთ მიწის მნაკვეთებს და ამუშავებენ. გვაქვს შექმნილი რაიონული ორგანიზაციები თითქმის ყველა რაიონში. გვაქვს აგრეთვე ფერმერთა ჯგუფები, რომლებიც მართავენ სოფლის მეურნეობას და აქ წარმოდგენილი არიან ძალიან ბევრი და მე მაგალითად სიამოვნებით გამიხარდებოდა რომ ისინი გამოვიდნენ თქვენ თავიანთი მე მინდა აღვნიშნო რომ როგორც თბილისში გვაქვს ახლა შექმნილი ინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრი ყოველდღიურად 100-150 ფერმერი მოდის ჩვენთან იმისათვის რომ მიიღონ ახალი ინფორმაციები, გაეცნონ ტექნოლოგიებს. ძირითადად რას კითხულობენ? კითხულობენ ვაზის მოვლა, მოყვანა, სიმინდის მოვლა, მოყვანა, მარცვლეული კულტურების ყველაფერი, რაც სოფლის მეურნეობას შეეხება. სად გამყიდო? რა თქმა უნდა, მარკეტინგი, რეალიზაცია, სოფლის მეურნეობის ნედლეული შეძენა, ყველა საკითხი, რაც არის დაკავშირებული სესხის სადავიღო? სესხსაც რა თქმა უნდა მოდიან, მაგრამ ამისაც აგროს ბიზნეს ბანკი არსებობს და სხვა ბანკები, რომლებიც მუშაობენ, მაგრამ სოფლებს ნაკლებ ყურადღებას აქცევენ და მაგრამ ჩვენ თვითონ გვაქვს როგორც პატარა ხალასი წერტილები შექმნილი გვაქვს და ამაში მხარს გვიჭერენ კიდო მცირე ფირმები, რომლებიც ესე იგი კრედიტების სახით სოფლად გასცემენ კრედიტებს. ჩვენ სამი სოფელი გვაქვს აღებული დედოფლის წყაროს რაიონში, ეს არის სამთაწყარო, ფიროსმა საბათლო, სადაც ფერმერებს უკვე 3 წელიწადია ვეხმარებით გავცემთ მათ დაცვის საშუალებებს და შემოდგომაზე როდესაც ისინი ჩააბარებენ ყურძნის რეალიზაციას გაუკეთებენ, მერე ისინი გვიხდიან ამას და ძალიან მადლიერები არიან და ასეთი მიმბაძველები ჩვენ ძალიან ბევრი გაგვიჭდა, აგრო გარანტი არის ფირმა, გარემო და ანალიტიკა და სხვები და ჩვენ აი ასეთ ღონისძიებას ვატარებთ, მაგრამ მე რა მინდა ახლა დაპირისპირება თქვათ წვრილ მიწის ფლობელებსა და მსხვილ მიწის ფლობელებს შორის ეს არ შეიძლება, როგორც ბატონმა ჯაბა ებანოიძემ აღნიშნა მიწის საკუთრად ასოციაციის პრეზიდენტმა, ეს პროცესი ბუნებრივად წავა. თვითონ ცხოვრება დაარეგულირებს ამ პროცესს. მე ერთი პრობლემა მიმაჩნია, ეს პრობლემა რომ თქვათ გააუქმეს გადასახადი 5 ჰექტრამდე მიწის ფართობზე და აპირებენ რომ გააუქმო, მაგრამ მე მიმაჩნია რომ ეს გადასახადი უნდა დარჩეს, მაგრამ სამაგიეროდ შეიქმნა სოფელში ამ მიწის გადასახადისგან ფონდი, რომელიც ტექნიკას შეიძენს სოფლისათვის და სოფელშივე დარჩეს ესა, იმიტომ რომ ჩვენ საიდან რო ვაპირებთ აგროსერვისების შექმნას, საიდან უნდა შექმნა თუ ეკონომიკური ბაზა არ აქვს. სახელმწიფოს დააბარე 5-10 წლის განმავლობაში არ ექნება ესეთი ეკონომიკური ბაზა, რომ სერვის ცენტრები შექმნას სოფლებში. ეს ისე უნდა იქნეს ადგილობრივი რეზერვების მეტი გვაქვს. დიდი მადლობა ბრძანეთ. ფერმერი გივი აბალაკი, გორის რაიონის სოფელი ბერბუკი. თემა ძალიან საინტერესოა, მრავლის მომცველია. ყველა საკითხზე რომ მოსაზრებები გამოთქვას გამოცდილმა კაცმა ძალიან დიდი დრო დაგჭირდება.
მაგრამ უბრალოდ მე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება ფერმერული მეურნეობის უპირატესობაზე. ეს ფორმა სოფლიოში ცივილიზებულ ქვეყნებში აპრობირებული ფორმაა და დიდი მხარდაჭერით სარგებლობს ხელისუფლების მხრიდან. ეხმარებიან, იმაშიც კი ეხმარებიან, ზოგჯერ როცა მოჭარბებულია პროდუქცია არ აწარმოოს ფერმერმა და დაასვენოს მიწა. ჩვენ აქამდე ძალიან შორს ვართ. ამჯერად ძალიან ინტენსიურად უნდა გამოვიყენოთ ფართობი. აი რა გიჭირთ თქვენ? ეხლა ჯერ უბრალოდ ჩემ მოსაზრებას ვიწვევ ამასთან დაკავშირებით და აგერ ახალგაზრდა კაცი გამოვიდა მსხვილი ფერმერული მეურნეობის შექმნას მხარი დაუჭირა. მეც უჭერ რა თქმა უნდა ასეთი ფერმერული მეურნეობის შექმნას. ის არ არის მარტო რომ მსხვილი ფერმერული მეურნეობები შევქმნათ და მარტო ოჯახი იმუშავებს და ერთი პიროვნება იმუშავებს. იქ ხალხის დასაქმება ხდება. პირადად ჩემ მაგალითზე შეიძლება სამაგალითოც არის, ვინ ჩემთან მუშაობს, ის კმაყოფილია და დათხოვნის შემთხვევაში ალბათ ძალიან დიდ სინანულს გამოთქვამს, რომ დავითხოვო სამუშაოდ. მე თვის შიგნით ვაძლევ ხელფასებს და ისინი კმაყოფილნი არიან. მათ აქვს თავიანთი საკარები და მონაკვეთებიც, გლეხური მეურნეობაც, რომელსაც ამუშავებენ, მაგრამ ამას აქვს იქ წარმოებულ პროდუქციას აქვს თვით მომხმარებული ხასიათი და მიზანი. და ფერმერული მეურნეობის კი, ფერმერული მეურნეობის ძირითადი ცნება ეს არის, რომ მან აწარმოოს სასაქონლო პროდუქცია გაიტანოს ბაზარზე და ამით იქნეს გაჯერებული თუ საიდუმლო არ არის ბაზარი, ესე იგი ეროვნული პროდუქტი, როგორ? საიდუმლო თუ არ არის თქვენი ბაზარი რომელია? ჩემი ბაზარი არის გორი, თბილისი. თქვენ რას აწარმოებთ? ვაწარმოებთ მარცვლეულს, ბოსტნეულს, რძეს, ხორცს. და ეს ყველაფერი ქალაქებში რა? აი რძესთან დაკავშირებით მაგალითად ვიდრე ჩემი რძე ბაზარზეა გატანილი და იყიდება, სხვის რძე არ იყიდება. ეს არის ხარისხიანი. რამდენი ყავთ დასაქმებული? დასაქმებული სეზონზე ძალიან მოსავლის აღების დროს ბევრი, მაგრამ მუდმივად ალბათ 40-42 კაცია მუშაობს. მუშაობს. ძალიან მართლა სამაგალითო ყოფილიყო თქვენ. დიდი მადლობა. ბრძანეთ დაამთავრეთ. როგორ აეწყოს უბრალოდ აი აქ კოოპერირებაზე იყო ლაპარაკი. ბაზარი, მიწის ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ძალიან ბევრ რამეს. უბრალოდ ასეთ დაქუცმაცება მიწების მე მინდა გავიზიარო, აქ გამომცემელთა აზრი, ეს იყო მცდარი, ძალიან მცდარი, რომ მეტი არ შეიძლება. მიწა მიიღო ძალიან ერთი უკაცრავად რომ გაწყოდეთ, მაგრამ შემოდის ისეთი ახლა საინტერესოა როგორ არ უნდა მომხდარიყო ეს დაქუცმაცება, იმიტომ რომ ამაზე რაღაც არავინ არ ყველა ამბობს რომ დაქუცმაცდა. იყო საკოლმეურნეო მიწები, რომელიც სახელმწიფოს ეკუთვნოდა. იმან განკარგა ისე როგორც მას აწყობდა. განსახელმწიფოებრივი სხვა ფორმა შეიძლებოდა მოგვეფიქრებინა. იმათ არ შეეძლოთ. ვის არ შეეძლო? აი იმ სახელმწიფოს. იმათ არ შეეძლოთ, მაგრამ ხომ მოვიდა ეს ჩვენი სახელმწიფო. ეხლა სხვა არის, ეხლა უკვე განკარგულია, მე კითხვა. მაშინ გამოგვეძებნა. გლეხები რატო ვერ ერთიანდებიან ეხლა? აი, იმიტომ ვერ ერთიანდებიან, რომ ჯერ ერთი მათ ძანეთ. მათ ბუნებაში სულ სხვა მიმართულებებია, ჯერ ფსიქოლოგიური მომენტი ისეთია, რომ ყველას უნდა ქართული ხასიათი სულ სხვა და მათ არ უნდათ რომ დამოუკიდებლობა დაკარგონ. თუმცა თანდათანობით მიდის იქითკენ გზა, რომ აუცილებლად მოხდება მათი კოოპერაცია და ეს ამას აიძულებს პირველ რიგში ის, რომ საწარმოო საშუალებები არ გააჩნიათ იმისაც, რომ მიწა დაამუშავონ და იქიდან ეფექტი მიიღონ, შედეგი მიიღონ. მარტო შრომის სიყვარული და ფიზიკური შრომა ამას ვერავითარ შემთხვევაში ვერ განაპირობებს. საჭიროა ტექნიკა, რომლის საშუალებითაც ის შრომატევადი სამუშაოები, რომელსაც ხელით ვერ დაძლევ, უნდა დაძლეული იყოს მის მეშვეობით და დღეს ტექნიკის იმდენა ნაკლია სოფელში, რომ წარმოუდგენელია ყველაფერი, რომ შევქმნათ მიწათმოქმედების მაღალი კულტურა. წარმოუდგენელია ტექნიკური და საწარმოო საშუალებების არარსებობის გამო. დიდი მადლობა ძანეთ. ბიოლოგიური მეურნეობათა ასოციაცია ელკანას დირექტორი მარიამ ჯორჯაძე. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ფერმერებთან დაახლოებით 240 ფერმერია გაერთიანებული ჩვენ ორგანიზაციაში. მე მინდა ახლა თქვა იმის თაობაზე, რომ შეცდომა იყო დაშვებული თითქოს მიწის ფრაგმენტაციასთან დაკავშირებით. ახლა დიდი პრობლემაა ნამდვილად ქვეყანაში მიწის ფრაგმენტაციის გამო, მაგრამ თავის დროზე ზუსტად მაგ რეფორმამ შიმშილს გადაარჩინა ხალხი სოფლად. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ხალხს სოფლად საკვები არ ქონდა და ამის გარეშე ბევრი ძალიან
ცუდ მდგომარეობაში ჩავარდებოდა და მინდა ვთქვა რომ ახლა ბევრისთვის ეს ასევე გარკვეულად სოციალური გარანტია არის. ძალიან კარგი იმას უკეთებს. დიახ, ფსიქოლოგიური დაცვა მისთვის რომ მას აქვს ეს მიწა. რა თქმა უნდა ძალიან კარგია და მომხრევარ მეც რომ იყოს გარკვეული მსხვილი მეურნეობები, მაგრამ საქართველოში ეს ჯერჯერობით შეუძლებელია. ეხლა იმაზე კი არ უნდა ვისაუბრობდეთ უფრო მეტად რომ როგორი უნდა იყოს მსხვილი მეურნეობა, არამედ იმას რომ აი ამ პრობლემას გლეხთა გაერთიანებების ანუ ამ მცირე მიწიანობიდან გამოსავალს როგორ უნდა მივაგნოთ, რა უნდა გავაკეთოთ. აუცილებელია რა თქმა უნდა გლეხთა კოოპერირების საკითხის ხელშეწყობა და სახელმწიფომ უნდა შექმნას ამისთვის გარკვეული პირობები რომ გაადვილდეს გლეხთა კოოპერირება. გლეხებს არ გააჩნიათ სათანადო ცოდნა, სჭირდებათ დახმარება, მათ შორის იურიდიული, როგორ გაერთიანდნენ, რა სახის გაერთიანება შექმნან, რა იქნება მათი გარანტი. აი ამ მხრივ არის ძალიან დიდი მუშაობა ჩასატარებელი. ერთი კითხვა მაქვს. აი ეს ცენტრები განათლების ესე დავარქვათ. ქალაქში უნდა იყოს თუ სოფელში? ისიც განათლების ცენტრებზე აქ არის რაღაც სამრჩევლო მომსახურებაზე საუბარი, რომელიც შეიძლება იყოს რაც უფრო ახლოს იქნება რა თქმა უნდა ფერმერთან უკეთესია, თუმცა შეიძლება ქალაქშიც იყოს. სოფლებში შეიძლება ქალაქშიც იყოს. ნიკოლოზ ბენიაიძე, დედოფლის წყაროს რაიონი, სოფელი არხიროსკარო. ქვემო ალაზნის ველის ფერმერთა ასოციაცია. დიახ. ეხლა თვითონ ჩამოყალიბებული გვაქვს ფერმერული მეურნეობა, მევენახეობას, ყურძენს ვაწარმოებთ, ჩვენ თვითონ მემარცვლეობას და სხვადასხვა მესაქონლეობასაც. დასაქმებული ყავს ჩვენს მეურნეობაში ხალხი, მაგრამ ასევე ის ადამიანები თვითონ აქვს თავისი დაქუცმაცებული რო ეძახი პატარ-პატარა მიწის ნაკვეთები, თუნდაც 5 ჰექტრამდე. 5 ჰექტრის ზევითაც, მაგრამ თვითონ ამ პიროვნებებს როგორც წეღან ბატონმა აღნიშნა, არ აქვს იგივე ის ტექნიკა და არ აქვს ის მარცვლეული სათესლე მასალა აპრობირებული და საერთოდ დიდი პრობლემის წინაშე დგას თვითონ ჩვენთან გლეხი. ელემენტარულად ჩემი აზრით აუცილებელია შეიქმნას მიკროსაკრედიტო კავშირები, რომელიც იმ პატარა ფერმერებს სანამ ეს ჩამოყალიბდება და გაკეთდება ის იგივე რაზეც არის საუბარი, ის გამსხვილებული მეურნეობები თუ რაზეც მუშაობენ თვითონ ბატონმა მინისტრმა რა ბრძანა, მანამდე აუცილებლად უნდა მიეწოდოს პატარა დახმარება, თუნდაც იგივე ფულადის სახით, რომ ნორმალურად დაამუშავოს გლეხმა თუ ტრაქტორს ვერ შეიძენს. აი აქ საინტერესო თემა წამოვიდა, რომ საწარმოო მუშაობა უნდა იყოს. ესე იგი, ფული არ არის სოფელში. გვესმის ეს ყოველ უკვე რამდენი წელია, რომ ფული ყველაფერი აქვს, მაგრამ ფული არ აქვს. ფული არ არის. არა? ეხლა კითხვა დაისმის ამგვარი ნაწარმს, ნუ თავისთვის აკეთებს, რაღაცა 10% რჩება რა, რომელიც შეიძლება გაიტანოს ძველად რომ ბატონს უხდი და ასე თქვა და შეიძლება გაიტანოს ის ბაზარი სად არის? ბაზარი თვითონ აი თქვათ მაგალითად მართლაც ხომ არ არის რაღაც დარღვევას შიდა ბაზრის მოწყობაში საქართველოში. აი ბაზარი სად არის ელემენტარულ სიტყვით თქვათ მემარცვლეობის კუთხით. ორივე ხორბალს ყავს თავისი ყიდველი. თუ ნორმალური ხორბალი შიგით დიახ შიდა ბაზარზე. ხორბლის პრობლემა მე მგონი გვაქვს და შემოსატანია 4 თვის მარაგი არც გვაქვს თვითონ შიდა ბაზარზე. ახლა ხორბალი გაუყიდავი არ რჩება, მაგრამ აქვს სხვადასხვა ფასი. თუ საფურაჟი ამასპირტის ქარხნები ეგრე გასაგებია ნორმალურ ხორბალს ასე პროცესი ყავს. მაგალითად ხორცის ბაზარი ის ყველას ეხება ეს კითხვა უბრალოდ დიდი მადლობა. მინდა რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა. ბძანეთ, აი ხორცის ბაზარი არსებობს, ყველის ბაზარი არსებობს, იმიტომ რომ საქართველოში ყველგან ყველაფერი კეთდება. საქართველოს ისეთი კომპლექსური დანაწევრება თვითონ ყველა კუთხეში. კათედრის პროფესორი საქართველოს სახელმწიფო აგრარული უნივერსიტეტი. ჩვენ ვლაპარაკობთ მიწის პრივატიზაციაზე, არასწორად იყო, შემდეგ ტექნიკა არ გვაქვს. არ ვლაპარაკობთ იმას, რომ საქართველოს რომელი კულტურა, რომელი დარგი გადაარჩენს ან რომელ რეგიონში რომელი პრიორიტეტი უნდა იყოს დასახული. ეს ზოგადი ფრაზებია, რაც ჩვენ ვლაპარაკებთ, რომ უნდა იყოს შერეული, უნდა იყოს მეურნეობა, უნდა იყოს სპეციფიკური მევენახეობა. ჯერჯერობით შერეულია რა. შერეული, მაგრამ აი კახეთში გავითვალისწინოთ ჩვენ რომ ძირითადად უნდა განვითარდეს მევენახეობა, მაგრამ თქვენ გვეტყვით რომ ბაზარს მოიპოვებს თუ პროდუქცია კარგი იქნებოდა, ღვინო კიდევ იქნება მაღალი ხარისხის, მაგრამ აქ ხელს გვიშლის ჩვენ კიდევ ტექნიკა დანადგარები.
ყურის გადამუშავება, ღვინის დამუშავება და შემდეგ ისი ეტიკეტირება და ყველაფერი. ბაზარს მოიპოვებს ქართული ღვინა. ყველა არ ჩამოდიან ფრანგები აქ ან ინგლისელები რაღაცა რომ ჩვენთან კიდევ ჯერ ეკოლოგიურად სუფთაა სულ ყველაფერი. შედარება ბაზრის მოპოვება არ არის. ეხლა ეგ არ არის ეგრე, მაგრამ კი, ხო და თქვენ კიდევ აი პრობლემა იყო გაერთიანება. ჩვენი გლეხები არათანასწორ პირობებში არ გაერთიანდებიან, ისინი ჯერჯერობით. ჩვენ კოლექტივიზაცია გავხდა როგორი ძალისმიერი მეთოდებით იყო. ეხლა რა ხდება? ერთ ოჯახშია 3 მამაკაცი ახალგაზრდა, მეორე ოჯახში მოხუცებულებია, ერთს აქვს 2 გექტარი, მეორეს აქვს 3 გექტარი, ერთს 9 გექტარი და როგორ უნდა გაერთიანდეს თუ რაღაც საგრედო დახმარება იქნება. რა უნდა ვიყვნოთ ამის? რაღაც მაგას აზროვნებაც უნდა, სულ ყველაფერი უნდა მივიდეთ იმ დონემდე, რომ აუცილებელია კოოპერირება და რაღაც მას სტიმულიზება უნდა იყოს რაღაცნაირი. ზანეთ დიდი მადლობა. მე წეგან არ მომეცა საშუალება, მადლობა გადაგიხადოთ ესეთი საინტერესო გადაცემისთვის და ამ თემისთვის, რასაც სოფლის მეურნეობა ქვია და თვითონ სოფლად მაცხოვრებელი ადამიანებისთვის რას ნიშნავს ეს დარგი და როგორ უნდა განვითარდეს. ასაკურველად ბევრი შეიძლება ამაზე ვიკამათოთ, მაგრამ ერთი აუცილებელი, არავის არ უთქვია და მე აუცილებლად ვიტყვი ამას ჩვენ შეხვედრაზე, ამოვარდნილია ერთი შუალედური რგოლი. ეს არის გადამამუშავებელი მრეწველობა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ხდამეთანხმებიან ფერმერები, მათ ელემენტარულად შეუძლიათ ვაშლის წარმოებაც, აქვთ საბაღე ნაკვეთებით, საბოსტნე ნაკვეთებით, სადაც შეიძლება იგივე ხილის წარმოება, რომელიც ბარდებოდა ადრე. და კარგად მოგეხსენება, დღესაც არის ადგილობრივი პირველადი წარმოება, არის მომხმარებელი, რომელიც ბაზარში ყიდულობს, მაგრამ არ არის შუალედური რგოლი გადამამუშავებელი მრეწველობა, რომელმაც უდიდესი ნაწილი ნაწარმოები პროდუქციის უნდა იყოს თავის თავზე და უნდა გადაამუშავოს და ისე გამოიტანოს. დღეს მხოლოდ ეხლა გამოჩნდა. დღეს მხოლოდ რამოდენიმე საწარმოა საქართველოში, რომელიც ახალი გახსნილია და ახალი შექმნილები არიან, რომელიც ქართულ პროდუქციას გადაამუშავებენ. ისიც სადაოა ქართულია თუ არა ეს პროდუქტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასიურად ბატონო, რატო არის სადაო? იმიტომ რომ მე არ ვიცი ფერმერები, რომლებიც თქვათ იმ კიტრს აწარმოებდნენ, რომელიც დღეს ქართული ეტიკეტით გამოდის და არის ქართული პროდუქცია. მე მაქვს ინფორმაცია რომ კი, შემოტანილი, იმიტომ რომ არ არიან ფერმერები. ხო, იგივე თქვათ სხვა პროდუქციებზეც და ქართულ კიტრს სახში ჭამენ, ასაკურველია თვითონ ჭამენ. იმას აწარმოებენ გასაგებად. აი ზუსტად აი ეს დიდი რგოლი არის ამოვარდნილი გადამამუშავებელი მრეწველობა, რამაც უნდა ჩვენი გლეხობა და ჩვენი ფერმერები უდიდეს ნაწილში თქვენ დაასაქმონ და შეუქმნან, რომ ის პროდუქცია გასაღდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თუნდაც ჩვენი მოსავლის 60% იმის გამო, რომ არ არსებობს გადამამუშავებელი მრეწველობა, არ არსებობს სამაცივრო დანადგარები, 60% დამეთანხმებიან ბოსტნეულის და ბაღჩეული კულტურების ფუჭდება. და ვერ მიდის მომხმარებლამდე ბოლომდე. ძალიან დიდი მადლობა ბრძანეთ. პროექტი გვენტიჩი კოტე კობლახიძე. გლეხების გაერთიანებას რაც შეეხება, ერთს მოგახსენებთ, რომ დასავლეთ საქართველოში ძალიან კარგი მაგალითი არის აი მწვანილის კულტურა მოყავთ, კერძოდ წყალტუბოს რეგიონში და იქ არანაირი გლეხების გაერთიანება არ არსებობს, სადღაც 200 ჰექტარამდე სასათბურო მეურნეობა და ეს გლეხებს შორის, მწვრთნელ ფერმერებს შორის დაანაწილებულია თითოეულს სადღაც, დაახლოებით 1500-დან 2500 კვადრატულამდე სასათბურო მეურნეობა აქვს და იმის გათვალისწინებით, რომ მათ პროდუქციაზე მოთხოვნა არის, მათ არანაირი გაერთიანება არ ჭირდება და ისინი ამ პროდუქციას გაერთიანებას არ ნიშნავს, მაგრამ საკონსოლიდაციო ცენტრები არის იქ შექმნილი, რომელიც ამ პროდუქციას შემდეგ რუსეთში ვთქვათ ექსპორტს უკეთებს და ჩვენი პროექტი ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობს იმ ასოციაციად ჩამოვაყალიბეთ ჩვენ მემწვანილეთა და მაგხრივ მე ვერ ხედავ რაღაც გაერთიანების როგორც ასეთი იგულისხმება გაერთიანებული ყოფილან 200 რაღაც ჰექტარზე ერთადერთი გაერთიანება მაგაც ჭირდებათ რამდენიმე კუთხით რომ იგივე თავისი საწარმოო მასშტაბით ვის ეკუთვნის ეს მთელი ეს არა, ეს 200 ჰექტარი სასათბურო მეურნეობა უბრალოდ კერძო მფლობელობაში აქვთ გლეხებს და ეს განაწილებული აქვთ თავთავიანთი ვთქვათ როგორც ერთად იყრის თავს იმისათვის რომ საკონსოლიდაციო ცენტრებში იყრის თავს, იმიტომ რომ ამ პროდუქციაზე მოთხოვნა არის რეალურად და დიდი მადლობა ბრძანეთ. ზურაბ ლოლაძე,
კომპანია აგროტექნიკის სოფლის მეურნეობა. უდაოდ სოფლის მეურნეობის წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა როგორი საკანონმდებლო ბაზა დახვდება და უწყობს ხელს მის განვითარებას. აქ თავიდან ბატონმა ვალერიმ დაიწყო და შენ რატომღაც ამან ვეღარ პოვა გავრცელება. დღეს ქვეყანაში განეხილება ახალი საგადასახადო კოდექსი ინტენსიურად ეს ბიზნეს წრეებში მეწარმეებისათვის. ეს ახალი საგადასახადო კოდექსი თუ წარმატებული იქნება ბიზნესმენებისათვის, მეწარმეებისათვის, ეს ეკონომიკის აღმავლობას შეუწყობს ხელს. რა ხდება სოფლის მეურნეობის კუთხით? სამწუხაროდ და არა მე ვფიქრობ მარტო ასე, ახალ საგადასახადო კოდექსში ჩადებული არის თუ შეიძლება ითქვას ესეთი მომენტები, ნამდვილად ვერ შეუწყობს სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელს. კერძოდ, ძვირდება დიზელის საწვავი, აქ იყო ამაზე ნაწილობრივი ლაპარაკი, სასუქები, პესტიციდები და ყველა ის, რაც აუცილებელი არის სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის. რას ნიშნავს ეს იმას, რომ ჩვენი მოყვანილი პროდუქცია არ იქნება კონკურენტუნარიანი. უბრალოდ ძალიან ბევრი ფერმერი ვერ შეძლებს იმ თანამედროვე ტექნოლოგიების, თანამედროვე საშუალებების შეძენას და აქედან სამწუხაროდ გაეხსნება გზა უხარისხო ფალსიფიცირებულ პროდუქციას. ზანეთ. იოსებ ოქროაშვილი, ფერმერი. მე მინდა ისევ შევეხო იმ საკითხს მიწის რეფორმას, დაქუცმაცებას თუ გამთლიანებას. ჩვენ ლაპარაკობთ ერთი მხრივ, რომ საქართველოს აგრარული ქვეყანა, სოფლის მეურნეობა უნდა განვითარდეს. ჩვენ თუ ეს გვინდა ახლა 1 გექტრიანი, 2 გექტრიანი ესე დაქუცმაცებული მიწით ამას ვერ მოვახერხებთ, რადგან სოფლის მეურნეობა თავის სპეციფიკიდან გამომდინარე დაქუცმაცებას ვერ აიტანს, არ შეიძლება. იმას ბევრი სხვა ფაქტორი აქვს, რომელიც ეს უნდა იყოს მსხვილი და დიდი ფართობის, დიდი მოცულობის მიწის ფართობს უნდა გააჩნდეს, რადგან სოფლის მეურნეობა მარტო ის არ არის, რომ გლეხმა მოიყვანოს 1 ჰექტარ მიწაზე რაღაც სიმინდი, თქვათ, რაღაც ბოსტანი რაღაც და ამით განვითარდეს. ამას სჭირდება მეთესლეობის წარმოება. მეთესლეობის წარმოებასთვის მინიმუმ 100 ჰექტარი და ზემოთ არის აუცილებლად საჭირო. თუ მეთესლეობა არ შეიქმნა ქვეყანაში და თუ არ განვითარდა, ვერც ის პატარა გლეხი, მცირე ფერმერი ასევე და გლეხი ვერ იარსებებს და ვერ აწარმოებს სოფლის მეურნეობას. პროდუქციას და მეორე ის მინდა კიდევ ხაზი გაუსვა, რომ ამ მსხვილი ფერმერული მეურნეობის ხარჯზე ის მოსახლეობა იგივე სოფლის ტექნიკით იქნება დახმარება თუ სათესლე მასალა თუ ყველაფრით ამით სარგებლობს და ამით აქვს ხელშეწყობა მასაც. ასე რომ უფრო გამთლიანებისკენ უნდა იყოს ვიდრე დაქუცმაცებისკენ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გოჩა ჯოჯოა, აგრარული კომიტეტი. ახლა პირველი საკითხი, ცოტა სხვა იმაზე მინდა, მაგრამ ახან შევეხეთ ამ თემას და ისევ თავიდან იყო წამოწეული, მოდით ერთხელ და სამუდამოდ ამოვწუროთ. რაც შეეხება დაქუცმაცებას, რეალურად რაც მოხდა, საკარმიდამო ნაკვეთები, რომელიც კონდათ გლეხებს, ის მათ გადაეცათ ერთად საკუთრებაში. ანუ იქ ახალი არაფერი არ მომხდარა. რაც შეეხება სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთებს, რომელიც მუშავდებოდა, ეს ჯერჯერობით საკოლმეურნეო ის დიდი სახელმწიფო იმაში რაც ეს ჯერჯერობით არის მხოლოდ არენდაში გაცემული. ანუ მიწაზე საკუთრების ფორმის რეჟიმები ჯერჯერობით ადგენილი არ არის. ასე რომ თქვა, ის პირველი საკითხი, რომ ის რაც მათ ჭირდებოდათ თავის გადასარჩენად, ანუ იმ სიტუაციაში ელემენტად გადარჩენილი იყო, ეს ფორმა მოძებნილი იყო და ამით ამოწურულია. რაც შეეხება შემდგომ საკითხს, ეს უკვე ალბათ არის სამსჯელო და მე ვეთანხმები იმას, რომ რასაკვირველად უნდა გამსხვილდეს. ეს ჩვეულებრივი ის არის, იმიტომ რომ საზოგადოება ჰუმანურია, ის ცდილობს ნაკლებად ტკივნეულად, ასე ვთქვათ, განვითარდეს, თორემ თავისი კანონები აქვს. ისევე როგორც წარმოებას, გარჩაკეტილი მეურნეობებმა საბოლოო ჯამში ამოწურა თავის თავი, იმიტომ რომ მან ვერ შეძლო შენარჩუნება. ეს ჩვეულებრივი რამე. ამას ჩვენ ცადოთ უბრალოდ რომ ეს ნაკლებად ტკივნეულ ფორმებში იყოს. რაც შეეხება გლეხისთვის ტკივნეული მეორე რამ არის, რაც აქ ბატონმა ბრძანა, როდესაც არენდაზე აღებული აქვს გას მიწა, თქვათ, მაგრამ ის ვერ იყენებს მას და ქვეარენდაში აძლევს სხვას, ანუ ექსპლუატაციას უკვე უწევს, ქვეიჯარაში აძლევს. არა, გავიგოთ ისეთი ფორმით, მესმის. სხვაგან გადადის. ანუ მან გამოიყენა რა უპირატესობა, რომ თავის დროზე ვიღაცას დაასწრო, აიღო, თქვათ, რაღაც გარკვეული მიწისის, თუმცა მისი დამუშავება არ შეეძლო და შემდგომში ცდილობს სხვა გამოიყენოს ამ საქმისათვის. შედეგი, ბოლო შედეგი ამის იყო ის არის, რომ საზოგადოებას პროდუქტი აქვს. ანუ სახელმწიფომ შეიძლება მეორე მექანიზმი მოძებნოს, პროდუქტი უნდა კონდეს. ვის შეუძლია ამას ასე ვთქვათ, აიღოს თავის თავზე და განავითაროს და ერთი მთავარი მომენტიც. რა ფუნქცია ენიჭება სახელმწიფოს? პირველ რიგში აქ საკითხი იყო იმაზე, რომ ეკონომიკური პარამეტრები, რომელიც არსებობს, იგივე გვერდზე იმაში რა, აზერბაიჯანში იმის გამო, რომ მას ენერგომატარებელი ვთქვათ, ნაკლებად უჯდება, როგორ უნდა შევძლოთ იმ რეჟიმის შემოტანა ჩვენში, რომ თავი დავიცვათ.
ანუ ჩვენი პროდუქცია თვითღირებულებაში არ იყოს ძალიან ასე ვთქვათ მაღალი, იმიტომ რომ მას ჭირდება თვითღირებულება ყველა პროდუქციის, ასევე სოფლის მეურნეობასაც. ამაზე უნდა ვიფიქროთ. ასევე როგორ დავიცვათ შიდა ბაზარი. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ სწორედ, მაგრამ მარტო თქვათ ერთი დარგი თუნდაც სოფლის მეურნეობის ამას ვერ არეგულირებს. სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს თლიანად განსაზღვრული იმაზე, რომ პულსზე ხელი ეთოს, რა ხდება მსოფლიო ბაზარზე, რა სიტუაცია. ანუ აქ უკვე დიდი ის არის, ჰარმონიზაცია უნდა მოხდეს მთლიანად. და ერთად დავამატებთ თუ დრო მაქვს, არანაკლები უსაფრთხოება, სასურსათო უსაფრთხოება. ანუ სახელმწიფოს აქვს სამხედრო უსაფრთხოება, ენერგეტიკული უსაფრთხოება, ასე რომ ეს საკითხი, რომელიც თქვენ წამოწევთ და საზოგადოების ფართო ფენაა ჩართული, ეს არ არის მარტო სოფლის მეურნეობაში დაკავებული ადამიანები, ფსიქოლოგები, ადამიანები, რომლებიც ამას სწავლობენ. ანუ ეს არის პრიორიტეტი, რომელსაც სახელმწიფო უკვე განსაზღვრავს, არანაკლები ვიდრე სამხედრო უსაფრთხოებისა, იმიტომ რომ ელემენტარულად თქვენ ახალგაზრდებიც ახსენეთ, გონივრული თამაშებიც კი კომპიუტერზე, თქვა ცივილიზაციის განვითარებას როცა ეხება, იქვე მოიცავს სოფლის მეურნეობაში მდგომარეობის ამ პარამეტრებსაც კი. ანუ ბავშვები თავიდანვე ეჩვევიან იმას, რომ ეს ერთ-ერთი უმთავრესი საკითხია. დიდი მადლობა. დიანა ძიძიგური, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტი. აი აქ საკითხი დგას ასე, გაერთიანდნენ თუ ცალკეული მეწარმეები. ორივე შემთხვევაში ხა ეს ალბათ ჩემი გადასაწყვეტი პრობლემა არ არის, მაგრამ ორივე შემთხვევაში დგას ერთი საერთო პრობლემა. გაერთიანდებიან თუ ცალკე იქნებიან მეწარმეები, რას თესავენ და რა პროდუქტი მოყავთ. აი აქ იყო ქართულ გულისხმობთ გენეტიკურ ასე ვთქვათ, სუფთა ეკოლოგიურ და არა მარტო გენეტიკურზე, ყველანაირი პროდუქციაზე, იგივე სათბურებში რაც მოყავთ, ხო? ის არის ქიმიური შხამქიმიკატები ძალიან ფართოდ გამოიყენება და რა თქმა დღეს აქტუალურია მთელ მსოფლიოში ეს გენეტიკურად მოდიფიცირებული და აქ ქართულ კიტრზე რომ ბრძანებდნენ, მე ძალიან მეჩვი მეპარება, რომ დღეს ქართულ კიტს ისევე როგორც ქართულ კარტოფილს აი მე შეიძლება გადაუმოწმებელი ინფორმაცია მაქვს ნამდვილად, მაგრამ როდესაც ვეტრაბახებოდით ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროში, აი ჩემთან კოლეგა არის, ქალბატონი ზეინაბი და ხოღობერძი და პროფესორი თუმანიშვილია და ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროში ექსპერტებს როცა ვესაუბრებდით უცხოელებს, რომლებიც გადაგებენ, რომ ჩვენთან უნდა შემოვიდეს ეს პროდუქცია და რასაც მე ვიცი, რომ ჩვენი ფერმერები გენმოდიფიცირებული, არა მარტო უნდა შემოდეს, უკვე შემოსულია და ამას მე ცალსახად, ამას მე პასუხს ვაგებ, რასაც ვამბობ, თქვენ რო ჩაბრძანდეთ, ალბათ კარგი იქნება, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გვიპასუხოს ამაზე, ვინ აკონტროლებს იმას, რა შემოდის და თუნდაც ის ბატონი ირაკლი უკაცრავად არ ვიცი, აი დამავიწყო ოქროაშვილი რომ წარმოაჩინეთ თქვენ, ხო? აი რას თესავდა? ეს ის არ არის. აი ეგერ ზის. რომელთეს რა ხორბალს თესავდა? იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, ჩვენთან ჯერ რაღაც ამაზე ისეთი მე არც პანიკის და შიშის დათესვა მინდა ახლა მოსახლეობაში, მაგრამ თქვენ მინდა რომ ყველამ კარგად იცოდეთ, რომ ბევრმა უცხო ქვეყანამ უარი თქვა იმ ხორბალზე. თუნდაც ერთი ფაქტი, სად ითესება გენური ინჟინერით შემოტანილი თესლი. ერთი მაგალითი დაგვისახელეთ, იმიტომ რომ ჭორის დონეზე ყოველთვის ვრცელდება ეს ინფორმაცია და ჩვენ გვაქვს ყველა ინფორმაცია, ყველა რაიონიდან, ყველა სოფლიდან თუ თქვათ, რომ ის პომიდორი, რომელიც ახლა არის იყიდება ბაზარზე, არ არის გენური ინჟინერიით, მითხარი დამისახელეთ ფაქტი მეთქი. შეიძლება თურქეთიდან ვინმე შემოიტანოს გენური ინჟინერით მოყვანილი პომიდორი, მაგრამ საქართველოში არსად ერთი ძირი ჯერ არ აღირიცხება, რომ ვინმეს კონდეს გენური ინჟინერი. ვინმე თქვენ თუ გაქვთ, თქვენ გეწიფებათ დღეს. უკაცრავად ინფორმაცია უნდა დაგვისახელოთ, სად რომელი ფერმერი თესავთ გენური ინჟინერით პომიდორს. დაგვისახელეთ ფაქტი. თქვენ შეგიძლიათ დაამტკიცოთ, გაქვთ თქვენ ტექნოლოგიები დღეს საქართველოში არსებობს ექსპერტი. ტექნოლოგიები. თქვენ ამბობთ ასე რომ არა, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ დამიმტკიცოთ. სერტიფიკატი არსებობს. არა, სერტიფიკატი არაფერს არ ნიშნავს. საქართველოში უნდა იყვნენ სპეციალისტები, ექსპერტები, ვინც თვითონ შეამოწმებენ და არა მარტო გარედან შემოსულ ქაღალდს უნდა ვენდოთ. აი მე ეს მინდა გითხრათ. მაშინ საქართველოში პროდუქცია შეამოწმო გენურ ინჟინერიაზე, მაგრამ ის კი შეგვიძლია რომ თესლი შევამოწმოთ, რომ ეს არ არის გენური ინჟინერით შემოტანილი თესლი. როგორ შეამოწმა? ეხლა ხოღობერიძე საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ბიოქიმიის და ბიოტექნოლოგიის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი.
ბატონ გიორგი ევიაშვილს კარგად ახსოვს, სწორედ მასთან ერთად ჩვენ 97 წელს ძალიან დიდი ბრძოლა, დიდი ხელშეწყობილი დახმარებით მოვიგდეთ დიდი ბრძოლა. აი იმ კარტოფილთან დაკავშირებით, რომელიც გედმოდიფიცირებული იყო და საქართველოში უკვე დათესილი იყო. ეხლა კითხვაზე პასუხი არის თუ არა ნამდვილად დღეს ისეთი სავარგულები, სადაც ითესება ასეთი პომიდორი. მაგალითად, ჩემი ინსტიტუტის დირექტორმა, ბატონმა აკადემიკოსმა გიორგი კვესიტაძემ სპეციალური სემინარი ჩაატარა ჩვენს ინსტიტუტში, იყო რა თვითონ იმ შეკრებაზე, რომელიც შუა ზღვისპირეთის ქვეყნების შეკრება იყო, სწორედ გენმოდიფიცირებულ მცენარეებთან დაკავშირებით. და მან აი სემინარზე ასეთი ინფორმაცია მოგვაწოდა, რომ მე უკრაინელებმა მითხრეს, რომ ჩვენგან დაახლოებით 200 ფერმერ, ქართველ ფერმერს ჩამოაქვს საქართველოში და დასავლეთ საქართველოში თესავენ ჩვენ პროდუქციასო. ეს არისო კონსპირატული ინფორმაცია და ამას გვარების, გვარებიო მე რა თქმა უნდა არ დამისახელესო. ეხლა რამდენად შესაძლებელია რომ ეს საქმე საქართველოში განვითარდეს, ანუ გენმოდიფიცირებული მცენარეების თესლების თესვა. მე ვფიქრობ, რომ აი ამ წუთში ამისი ძალიან დიდი ხელშეწყობაა რა მხრივ, იმიტომ რომ ერთ დროს თუ მოხდა საქართველოდან მონსანტოს უზარმაზარი კონცესიუმის წარმომადგენლების განდევნა, დღეს უფრო სხვა გზიდან ხდება შემოვლა. ანუ რა გზიდან? შეიძლება უკაცრავად შეიძლება რომ განმარტოთ რა განსხვავებაა ბუნებრივ ასე ვთქვათ, მოდიფიცირებულ შორის. რა თქმა უნდა, გენმოდიფიცირებული ნიშნავს, რომ რაიმე მცენარეში შეიძლება იყოს მისი რომელიმე ერთი თვისებისთვის, მაგალითად, შხამქიმიკატებისადმი გამძლეობის, ან რომელიმე მწერის, ან რომელიმე ბაქტერიებისადმი გამძლეობისათვის ჩანერგილი იყოს სრულიად უცხო, თქვათ, ბაქტერიის, ვირუსის, ან ცხოველის გენი. ესე იგი, ის პროცესი, რაც ბუნებაში შეუძლებელია, ხდება ხელოვნური თანამედროვე ბიოტექნოლოგიური მეთოდით. და ამის მეცნიერული ნაკლი ახლა ცალკე თემაა, იცით? და ამაზე ახლა დღეს შეუძლებელია. დღეს შეუძლებელია ამის მეცნიერულ ნაკზე, თვითონ მეცნიერულზე, უბრალოდ ისეთ კი არა, მეცნიერულ ნაკზე, აი სოფლის მეურნეობის სამინისტროში ეს თემა იყო გაგვაქვს ბატონ გივის. დავაბოლოებთ, რომ ქართველი ფერმერის პრობლემა დღეს გენური ინჟინერიის მოყვანილი პამდა არ არის, იმიტომ რომ მისი პროდუქცია ბაზარზე არ გაიყიდება. თუ არ გაიყიდება, ეს არ აწარმოებს პროდუქციას. დიდი მადლობა. ძანეთ? არა, აქ რაღაცა გაუგებრობაა რასაკვირველია. საქმე ის არის, რომ იცით ეხლა საინტერესო მდგომარეობა შეიქმნა სოფლის მეურნეობაში სამეცნიერო მიდგომების მხრივ. ეხლა ყველას გაუხარდა საშილა და მართლა წარმატებები დიდია, რომ აი რა დიდი წარმატებები ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებულ მოლეკულურ ბიოლოგიასა და მოლეკულურ და გენურ ინჟინერიას შორის. მაგ იყო განმარტება მოცემული, ცოტა შევიწროებული, მაგრამ მაინც საკმარისად ზუსტი. რომ თურმე შეიძლება ის აპარატი, რომელიც მეშვეობით გადაიცემა მემკვიდრეობითი ნიშან-თვისებები, შეიძლება ისე ვათამაშოთ და შეიძლება ისე ვაკოციტოთ, რომ რაღაცა უცნაური ქიმერები და უცნაური თვისებები მივიღოთ. ჯერ სათამაშოდ კარგი იყო, მაგრამ მე ვიღაცა მოისაცა, რომ მოდი მე ახლა ამას გამოვიყენებ სასიკეთოდ, რა. აი მე მაგ პომიდორი წვრილი, მოსავლიანობა ცოტა აქვს. მოდი რა ვიპოვე ესეთ გენს, რომელსაც მე ჩავსვამ ის, იქ ჩავსვამ ამ პომიდორს, პომიდორი მოსავლიანი იქნება და გემრიელი და ასე შემდეგ. თითქოს და სწორია ყველაფერი. ამის საშუალება არის, იმიტომ რომ გენი არის მატერიალური სტრუქტურა, დნმ-ს მონაკვეთია, ბატონი ძალიან მეცნიერებაში გადავალთ არა მახს თქვენ ვერ გაიგეთ ეს პომიდორი მოგივათ რა საშიშროება არის სხვა საშიშროება არის არ იყენებენ ამ გენურ ინჟინერისტებს ძალიან გაიგებრობა საქმე ის არის რომ ახლა მაგას ესგერება კაცი არა მოდი მოვაშენო მაგრამ გენის შეწუხებისას ისეთი უამრავი რაღაცა ხდება შეიძლება რომ გენი რომელიც მეორე გენის გვერდზე ერთი კითხვა მაქვს მე უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ მაგრამ ჩვენ გვაქვს საშუალებები რომ თავი დავიცვათ აი ამ შემოტევისგან დაუშვათ რომ შემოტევა არა გვაქვს
რატო არა გვაქვს? ესე იგი შეიძლება შეიქმნას ისეთი, ასე ვთქვათ, ფარი, რომელიც ამას არ ვიცი, შეამოწმებს და არ შეიქმნება, მისცემს გაკეთება არ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა. როგორც ეხლა ჩვენ გვინდოდა არ გვინდოდა ამ პრობლემას მაინც ვერ ავწდეთ როგორც ჩანს. მე ესეთი სახის გამარტებას გავაკეთებ, რომ დღეს საქართველოს კანონმდებლობით ჩვენ გვაქვს ყველა დამცავი მექანიზმი იმისა, რომ საქართველოში არ შემოვიდეს დაურაიონებელი ჯიში და ამის შესაბამისად თუ ის რეგისტრაციაში არ მოხდა ჩვენი კანონმდებლობის თანახმად, ის საქართველოში ფართო წარმოებაში არანაირად არ შეიძლება იყოს დანერგილი. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენი ბაზარი სრულპასუხი შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის დაცული, მაგრამ ალბათ ცალსახად ესეც დაყენება არ შეიძლება საკითხი, ისე ვთქვათ, ჩვენ გენმოდიფიცირებული პროდუქცია მომავალში გამოვიყენებთ თუ არა, ეს არის ძალიან ფართო კვლევის საგანი და ძალიან ბევრ ქვეყანაში დღესაც მიმდინარეობს დისკუსიები. ერთ-ერთ მაგალითს მოგიყვანთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომლებშიც საკმაოდ ფართოდ არის დანერგილი ეს მიმართულება. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო ასე ვთქვათ, სხვა მიმართულებით რო წავიყვანოთ ჩვენი მომავალი დისკუსია, მე ერთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს შევეხებოდი ჩვენი საზოგადოების განვითარების და საერთოდ ფერმერული მენტალიტეტის ჩამოყალიბების ამ მიმართულებით. ჩვენ ყველანაირად უნდა შევუწყოთ ხელი გაერთიანებებს და რატომ? ერთ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. ისეთი სტრატეგიული დარგი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში, როგორც არის დავუშვათ მეღვინეობა და მევენახეობა. აი თუნდაც ამ მიმართულებაში კოოპერირების მექანიზმების და ელემენტების ჩადების აუცილებლობაზე მოგახსენებთ ახლა ძალიან მოკლედ. თუ მევენახე თავის საბოლოო მოგებას ჩადებს არა ყურძნის წარმოებაში, არამედ ღვინის წარმოებაში და აქედან მიღებულ ვთქვათ შემოსავალში, აი ეს სიმბიოზი იქნება ძალიან ნათელი ყველა ადამიანისათვის. მე მინდა რომ ჩვენ ყველამ ვიფიქროთ ამ მიმართულებაზე, არა მარტო თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ფერმერმა ჩადოს თავისი მოგება არა პირველად წარმოებაში, არამედ საბოლოო პროდუქტში და რამდენად ძვირად შეიძლება გაიყიდოს და რამდენად მეტი შემოსავლის აკუმულირება შეიძლება შეძლოს ფერმერმა. ეს არის ძალიან კომპლექსური მიდგომა, ეს უკავშირდება არა მარტო პირველად მეთესლეობას, არამედ ის უკავშირდება საბოლოო პროდუქტის რეალიზებას, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ფერმერული მეურნეობის განვითარებისათვის. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ერთი მნიშვნელოვანი თემა გვაქვს. ჩიბურდანიძე ლავრენტი, აგრარული უნივერსიტეტიდან. მე მინდა მადლობა მოვასწინოთ ასეთი კარგი გადაცემისათვის და აი აქ წარმოჩენილი წარმოების ტექნოლოგიური საკითხის მეორე მხრიდან შევხედო სოფლის მეურნეობის აღორძინების და განვითარების საქმეს. სამეწარმეო საქმიანობის საბოლოო შედეგი მოგებაა და ჩვენი მეწარმეები, ეს იქნება ინდივიდუალური ოჯახური მეურნეობები თუ ფერმერები, რამოდენიმე წელიწადია რაც ამ საქმეს მიუძღენ და წინა 70 წელიწადი ზუსტად ამ კომერციის განუვითარებლობას და სხვა მიზეზებს იწვევდა. ჩემი შეხედულებით, რომელიც შეიძლება სუბიექტური იყო, ეს არის ევოლუციური პროცესი. ჩვენმა ფერმერებმა, ოჯახურმა მეურნეობებმა არ იციან ჯერ ფინანსური მენეჯმენტის არსი. სად როგორ რა დაბანდება გააკეთონ, რა აქტივები გააჩნიათ, რა ღირებულება გააჩნიათ, დამერწმუნებით არც ერთ ფერმერს, არც ერთ ოჯახურ მეურნეობას საკუთარი ქონების შეფასებაც არ იცის კი რა არის და საბაზრო ეკონომიკაზე რა გაგაჩნია, რა დივერსიფიკაციით, რა სტრუქტურით. ეს არის ერთ-ერთი გამსაზღვრელი ფაქტორი და მე ვთვლი მიზანშეწონილად, რომ ევოლუციურად აი კომერციის პრინციპების განვითარება, აი საქონელ წარმოების გაცვლის დაკავშირება და აი ეს გაერთიანებაც თანდათან თვითონ დააყენებს დღის ეს რიგში აუცილებლობას, რამე თუ შემცირდეს ზედნადები ხარჯები და მეტი მოგება, პირდაპირ ხარჯების შემცირება ძნელია, მაგრამ ზედნადები შეიძლება. აი ზუსტად ეს დააყენებს იმ გაერთიანებების საკითხს და სხვა პროცესს. და მიმაჩნია, რომ ამ კუთხით უნდა წავიდეს განსაკუთრებული მუშაობა. ძალიან დიდი მადლობა. ერთი კითხვა მაქვს ჩვენ თავიდანვე და მე ცოტა ირონიით ვამბობ ყოველთვის ამას, მაგრამ გულისტკივილით. უცხოური დახმარებები. ეხლა ბევრი პროექტი არის, რომელიც ხორციელდება მსოფლიო ბანკის მიერ, ასე ვთქვათ, ყოველთვის ჩვენ გადაგვაქვს სიმძიმე, განსაკუთრებული სიმძიმე აი იმ დახმარებებზე, რომელსაც გვიწევენ. ეხლა მე მაინტერესებს ამ დახმარებას ვინ გვიწევს?
აი სოფლიო ბანკიდან არის წარმომადგენელი აქ. სოფლიო ბანკიდან. აი ამ მიმართულებით რა კეთდება, რომ აი მოსახლეობა განათლდეს, არა თუ მარტო პროექტი არის და მე რაც გინდა ის გააკეთე, ასე ვთქვათ, თავარია ის ბოლო შედეგი მიიღო თუ რაღაც. ეს ცოტა გავშალოთ, იმიტომ რომ მე მგონი მოსახლეობამაც არ იცის რაში მდგომარეობს ეს დახმარება. და მე ჩვენ ბანკერს უნდა შევეკითხო კიდე ერთი რამაც. დანეთ. ესე იგი, სოფლიო ბანკის დახმარება მოდის როგორც ქვეყანაზე, ასე სოფლის მეურნეობაზე. მოდით ამ ჯერაც მარტო სოფლის მეურნეობაზე დავკონკრეტეთ. ეს ფართოდ გავრცელებული აზრია, რომ აი მილიონები შემოდის, 20 მილიონი შემოვან, შემოვიდა, შეიჭამა რაღაცა მოხდა, ძალიან მარტივია. დაასახელე თქვენი თავი. ილია კვიტაიშვილი, სოფლიო ბანკის სოფლის მეურნეობის პროგრამების მენეჯერი. პირდაპირ მისამართი თავი. დიახ. ძალიან ჯერჯერობით აი მოცემულ მომენტში სოფლის მეურნეობის განხრით სოფლიო ბანკს აქვს 3 პროექტი. ერთი ეს არის ირიგაციისა და დრენაჟის პროექტი, რომელიც მოიცავს აღმოსავლეთ საქართველოში ირიგაციას და დასავლეთ საქართველოში ტერიტორიის დრენაჟს. უკვე ნახსენები იყო იქ სამხარებლო ასოციაციების შექმნას, რომელიც ამ წყალს თვითონ მართავენ და ასე შემდეგ. მეორე პროექტი, რომელიც არის სოფლის მეურნეობების კვლევისა და წარმოების ერთმანეთთან დაახლოების პროექტი. ეს პროექტი კონკრეტულად რო ვიყოთ, ესე იგი წარმოება არა და რა ვაწარმოო და როგორ საბოლოო პროდუქტი თუ რას ნიშნავს? არა, ანუ ეს არის სამეცნიერო კვლევის დაახლოება ბატონირავად უფრო კარგით. მე გადმოვალაგე. ძალიან და შემდეგი მესამე პროექტი არის, რომელიც ეს არის სოფლის მეურნეობის დახმარების პროგრამა, რომელიც მოიცავდა აი უკვე ნახსენებ მცირე საკრედიტო კავშირების შექმნას, საკრედიტო ხაზების გამოყოფას, გადამამუშავებელი და სხვა სასოფლო-სამეურნეო მრეწველობისათვის. და ასევე მოიცავდა ასე თუ ისე საპილოტო პროექტებს, რომლებიც დაფინანსდა და აი ეს ყველაფერი კომპლექსში კეთდება. გულახდილები რო ვიყოთ ის საპილოტო ვთქვათ დავარქვათ ის მოქმედებს დღესაც. ისინი დადგნენ ფეხზე, დაიწყეს და განაგრძობენ საქმიანობას თუ შეფერხდნენ. არა, ის საპილოტო პროექტების 4, რომელიც იყო იმ 4-დან 3 პირადად ვიცი, რომ კარგად ფუნქციონირებს დღეს. დამოუკიდებლად უკვე? დამოუკიდებლად თავი. მე-4 ნამდვილად არ ვიცი ვერ მოგატყუებთ. კარგი, დიდი მადლობა. ის საკითხი რო გავავრცო ცოტა. რა ვიცემ. წანდები არ შეიძლება, კი ბატონო. ესე არა ვნიშნავ. რევაზ ასათიანი სოფლის მეურნეობის განვითარების სოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით განსახორციელებელი პროექტების ცოტა დიდი სათაური აქვს საკოორდინაციო ცენტრის ხელმძღვანელი. ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც ბატონმა ილიამ ბრძანა და თქვენ გაგიჩნდათ სავსებით ლოგიკურად ეს შეკითხვა და აზრი, რომ რა პროექტია ეს, როგორ ხდება ტექნოლოგიების დემონსტრირება და გადაცემა იმ ტექნოლოგიების, რომლებიც თავშეწლების მანძილზე ჩვენ აგრარიკოს მეცნიერების მიერ არის შემუშავებული და არის თუ არა ის პრაქტიკულად გამოყენებადი. აი ზუსტად ერთ-ერთი ასეთი პროექტი, ეს არის ეს პროექტი სასოფლო-სამეურნეო კვლევის, დანერგვა კონსულტირების და სწავლების პროექტი, რომელიც პარლამენტის მიერ რატიფიცირებული იქნა საქართველოს პარლამენტის მიერ 2000 წლის დეკემბრის ბოლოს და დაიწყო ფუნქციონირება პროექტმა უკვე 2001 წელს. აი ამ პროექტის მიზანი გახდა ზუსტად ჩატეხილი ხიდის აღდგენა ფერმერებსა და მეცნიერებს შორის. ერთ-ერთი ესეთი მიმართულება იყო და აი ეს მიმართულება ფინანსირდებოდა საკონკურსო გრანტების სისტემის მეშვეობით, ხდებოდა გრანტის ინსტრუმენტებით დაფინანსება მეცნიერების მიერ უკვე წლების მანძილზე დამუშავებული ტექნოლოგიებისა ფერმერულ მეურნეობებში. მეორე სერიოზული მიმართულება ეს თუ არის ასე ვთქვათ ფინანსური ალტერნატივის მექანიზმის ახალი მექანიზმის შემოტანა, ეს არ არის დარიგება გრანტების, ეს არის გრანტების მოპოვება საკონკურსო გზით. ამაზე მთელი ინსტრუმენტარი იქნა შემუშავებული, მაგრამ სანამ ეს სქემა ამუშავდებოდა და ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მთლიანად სასოფლო-სამეურნეო კვლევების რესტრუქტურიზაცია ჩავატაროთ ჩვენ საქართველოში. ამიტომ პარალელურად ეს პროექტი მეორე მიმართულებასაც მოიცავდა, რასაც ემსახურებოდა, ასე ვთქვათ, ინსტიტუციონალური ცვლილება.
ანუ ის ინსტიტუტები, რომლებიც ჩვენ დღეს გვაქვს, დაუშვათ აგრარულ სექტორში, თუ აუცილებლად მათი რაოდენობა 17-ზე მეტია, თავისი სასელექციო სადგურებით კიდევ უფრო მეტი, ის ორგანიზაციული ფორმები, რომლებიც დღეს და რა ორგანიზაციული ფორმებითაც დღეს ისინი არსებობენ, ასე იყვნენ, ასე შევინარჩუნოთ, თუ რა უნდა შევთავაზოთ მომავალში. ამდენი ინსტიტუტები დარჩეს, არ დარჩეს, ან დაუშვათ ამდენი ეს რამე შედეგამდე მიდის ეს თუ ეს არ არის იოლი გადასაწყვეტი, განსაკუთრებით ეს მეორე ნაწილი, ამისთვის ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ერთ-ერთი ინსტიტუტი, მებაღეობის, მევენახეობის და მეღვინეობის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, საცდელ ინსტიტუტად ავიღეთ. იქ რამოდენიმე ათეული განყოფილება იყო, დღეს უკვე 15 თუ 16 განყოფილებაზე დავიდა და რაღაც ძურები არის, მაგრამ ის რომ უნიფიცირებული მოდელი შევიმუშაო და გავავრცელოთ სხვაგანაც, ეჯერ დასრულებული არ არის. 2005 წლის ბოლომდე უკვე ჩვენ გარკვეული მოდელი გვექნება. აი ეს არის მოკლედ ის პროექტი, რასაც ბატონი ილია წვენდება. ძალიან დიდი მადლობა. ერთი კითხვა მაქვს. გრანტი, ეს ყველგან ისმის ეს სიტყვა გრანტი. ეს რა ფულია მარტო? თუ თქვათ პროექტზე დახმარება ტექნიკით, თქვათ ან ხელსაწყოებით, ან რაღაცით. თუ მარტო ფულად გადადის. იმიტომ რომ ბევრს ესე ესმის, რომ გრანტი ეს არის ფული. გრანტის ფორმა შეიძლება იყოს ფული, შეიძლება იყოს ყველანაირი ფორმით. გრანტის სიტყვა ჩუქებას, ბოძებას ნიშნავს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში აქ იყო ლაპარაკი ფინანსურ დახმარებაზე. პროექტის მოცულობა იყო 5-დან 30-35,000 დოლარამდე და აი ეს პროექტის ღირებულება არის, რაცაც მე უბრალოდ ჩვენს სტუმარს მინდა შევეკითხო ხომ არ სურს რა იმის თქმა. Would you like say anything? This is a very interesting discussion today. ძალიან საინტერესო დისკუსია გვაქვს დღეს. სამწუხაროა, მაგრამ საქართველოს დღეს ამ დარგში უკან დაიხია. წარმოებლიდან მომხარებლამდე სოფლის მეურნეობის კოორდინაციის ორი გზა მოიაზრება. პირველი ეს არის გზა, როდესაც ყველას უნდა ვუთხრათ, რა შეიძლება გაკეთდეს და რა უნდა გააკეთოს. მეორე კი არის ის, რომ გამოარკვიოთ, რა იცის თითოეულმა ინდივიდუუმმა თუ რა აქვს გასაკეთებელი. ბაზარზე ორიენტირებული განვითარებადი ქვეყნის პრინციპია ეძებო გზა, თუ რისგან შეიძლება მეტი ფულის გაკეთება. თავრობის ფუნქცია კი იმაშია, რომ არ მისცეს ხალხს არალეგალურად აწარმოოს საქმე. ამ სიტუაციაში საქართველოს ყველაზე თანამედროვე და ყველაზე რთული პრობლემების გადალახვა მოუწევს. თუმცა ამავე დროს ჩვენ გვაქვს შუა საუკუნეების დროინდელი პრობლემებიც გადასალახი. ამ მხრივ ჩვენ ვცდილობთ გარკვეულად დავარეგულიროთ სიტუაცია თავრობასა და ინდივიდუალურ მეწარმეებს შორის იმ ქვეყანაში, სადაც საბაზრო ურთიერთობა კარგად არ არის გაცნობიერებული. და სადაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, იმ ფულის ნაკლებობა, რომლის საშუალებითაც ხდება ყველაფრის ამუშავება და ფუნქციონირება. ამ ყველაფრის რეგულირება ძალიან ბევრი საკითხის გადაწყვეტა ესაჭიროება. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში პოლიტიკოსები, დონორები და სხვა ორგანიზაციები ნაკლებად წარმატებულნი არიან, ეს ხდება იმიტომ, რომ უამრავი საქმეა სასწრაფოდ გასაკეთებელი და ეს უაღრესად რთულ და ექსტრაორდინალურ ვითარებას ქმნის. აი მაგალითად, თუ ფინანსთა სამინისტროს ფუნქცია ფულის შეგროვება, სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქ ევალება, რაც შეიძლება იაფად შეაგროვოს და მიაწოდოს ქალაქს პური. ეს არ არის საბაზრო ეკონომიკისთვის დამახასიათებელი. სადაც ფერმერი ცდილობს რაც შეიძლება მეტი ფული გააკეთოს თავისი შრომი და იაფი პურით ქალაქის გამოყვება მისი ამოცანა არ არის. ასე რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ამოცანაა სამთავრობო სექტორში რეფორმების გატარება, რაც ამ ქვეყანაში, ისევე როგორც ყველა ქვეყანაში, ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული და რთულად გადასაწყვეტი საკითხია. This country or any country could face. Thank you very much. Thank you for that. მე უბრალოდ ვკითხე იმიტომ რომ რადგან ამდენს გვეხმარებიან საინტერესოა როგორ და საკმაოდ ოპტიმისტური არის მაინც მე ვფიქრობ რაც ბრძანა ბატონმა იმიტომ რომ რთულია ეს ყველაფერი არ ვიფიქროთ რომ ესე ხელის ერთი გადასმით ასე ვთქვათ შეიძლება ან მიწები დაურიგო და ბერე ის მიწები ასე ვთქვათ მოითხოვო უკან ან რაღაც გადაანაწილო თუ რაღაც ეს არის საერთო პრობლემა. ყველასთვის საერთო პრობლემა მე ხუმრობით ვამბობ ხოლმე, მაგრამ მე მგონი გამოდგება არ იქნება მოსავალი, არ იქნება პური. სტალინმა თქოს და არაჩვეულებრივი ლოგიკაა ამაში. არ იქნება მოსავალი, არ იქნება პური. მოსავლის მომყვანი არ იქნება პური. ქალაქი დაიმშევა. და მე უკვე ვთქვათ რომ გენეტიურად ცვლილი
შეცვლილი პროდუქტი შემოდის თუ არაგენეტიურად შეცვლილი, ყველასთვის იქნება ერთნაირი უბედურება და გადასატანი ერთნაირად ყველასათვის. ძალიან დიდი მადლობა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძელით მრავალი კუთხე გვეჩვენებინა ამ ძალიან რთული პრობლემის. ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით ამას, უკაცრავად რომ ყველას არ მიეცა საშუალება გამოსვლის, მაგრამ დრო შეზღუდულია. იმ საგადასახადოზე ჩვენ განსაკუთრებული ჩვენ უკაცრავად ჩვენ აუცილებლად გვექნება საგადასახადოც, აი იმ სირთულეს, რომელიც ახლავს აი ამ თელ პრობლემატიკას, ჩვენ მეტნაკლებად შევეხებით და გავშლით და მე იმედი მაქვს, რომ ყოველი თქვენგანი კვლავ მიიღებს მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისათვის.